დილა მშვიდობის ყველა საქმიან დილას ვიწყებთ TV პირველზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად ყოველს მშვიდობიან და ბარაქიან დღეს გისურვებთ. კონკურენციის სააგენტოში ანტიდემპინგის დეპარტამენტის შექმნა 2020 წლისთვის იგეგმება, რომელიც დაახლოებით 12 თანამშრომლით დაკომპლექტდება. საქართველოს შეერთებულ შტატებთან პირდაპირ ავიამიმოსვლის მოლაპარაკებებს იწყებს ნათია თურნავა Delta Airlines და United Airlines წარმომადგენლებს შეხვდება. მას შემდეგ რაც ირინა მილორავა სემეკის თავმჯდომარის თანამდებობას 16 სექტემბერს დატოვებს, სემეკის თავმჯდომარის პოსტი ვაკანტური რჩება. თავმჯდომარის პოსტზე შესაძლოა თბილისის ყოფილი მერი და ამჟამად სემეკის წევრი დავით ნარმანიაც ვიხილოთ, თუმცა ჯერ თავად ნარმანია მის თანამდებობრივი სტატუსის ცვლილებას არ ადასტურებს, აი სურვილს კი ცალსახად. მუხიანში რადიოქალაქის პროექტზე თბილისის მერიის მიერ გამოცხადებული აუქციონი დასრულებულია. საწყისი საპრივატიზებო საფასური 22.23 მილიონ ლარში ადგენდა, აუქციონში მონაწილე ერთადერთი კომპანიის მიერ შეთავაზებული თანხა 23.323.000 ლარია. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი თბილისის სატრანსპორტო კომპანიისთვის 110 ერთეული 12 მეტრიანი შეკუმშული ბუნებრივ გაზზე მომუშავე ავტობუსების შესყიდვაზე და მასთან დაკავშირებულ სერვისების ტენდერზე აცხადებს. ამასობაში საპარლამენტო უმრავლესობის წევრი შოთა შალელაშვილი დეპუტატის მანდატს ტოვებს. შალელაშვილმა განცხადებით პარლამენტის თავმჯდომარის უკვე მიმართა. ბიზნესმენმა ავთანდილ წერეთელმა TBC საქმესთან დაკავშირებით სასამართლოს მიერ დაკისრებული 9 მილიონი ლარის გირაო გადაიხადა და TBC ბანკის დამფუძნებელი ბადრი ჯაფარიძე კი პატივისა და ღირსების შემლახველი განცხადებების გავრცელების გამო საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერ გია ვოლსკის სასამართლოში უჩივის სარჩელი შედის და მისთვის 221.952 ლარის ფინანსური სანქციის დაკისრება იქნება მოთხოვნილი. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით კი კახეთის რეგიონში განთავსებული 3 საწარმო ფალსიფიცირებული ხორცის ნახევარფაბრიკატებს და თევზსაწარმოებს და რომელთა შემადგენლობა ეტიკეტზე მითითებულ მონაცემებს არ შეესაბამებოდა. დილა მშვიდობის ყველას მოგესალმებით, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ანა ლაპიაშვილთან ერთად წარმოგიდგენთ ტრადიციულად ბიზნეს მედია საქართველოს ერთ-ერთ პროექტს, რომელიც ყოველდღიურად TV პირველზე გადის და ყველას წარმატებულ, მშვიდობიან და ბედნიერ უკვე სამშაბათ დღეს, 4 შაბათ დღეს გისურვებთ, დღეს 11 სექტემბერია. გუშინ Forbes-ზე უამრავი საინტერესო ბლოგებს შორის ჩვენი ერთ-ერთი ახალი ავტორის საუბარია სალომე ბურდილაძეზე, მისი ძალიან საინტერესო სვეტი შემხვდა Disney-ის ისტორიაზე. 2019 წლის 20 მარტს Walt Disney-ის კომპანიამ საუბარია 21 საუკუნე Fox-ზე, ანუ 21st Century Fox-ზე, ყველა მედიას აკუთრება, მან რეალურად 71 მილიარდ 300 მილიონ დოლარად შეისყიდა და ამითი პოზიციები კიდევ უფრო გაიმყარა საკმაოდ ძლევამოსილ სამყაროში, რომელსაც გასართობი ინდუსტრია ჰქვია. ეხლა Disney, რომელიც უკვე დიდი ხანია Pixar-ის, Marvel-ის, ვარსკვლავური ომების ეს ყველაფერი ეკუთვნის, Fox-ის მფლობელობაში ყოფით Deadpool-ის, Marvel-ის პერსონაჟების საუბარია X ადამიანების და ფანტასტიკური 4-ეულის მფლობელიც გახდება, რაც Marvel-ის ოჯახს საბოლოო გაერთიანების საშუალებას მისცემს. ამასთან Disney ახლა უკვე Fox-ის ისეთ სატელევიზიო ქსელებს ფლობს, როგორც არის FX Networks-ი, National Geographic-ის პარტნერსი და კომპანიამ ასევე მიიღო 30%-იანი სამფლობელო წილი სტრიმინგ სერვის Hulu-ზე. რაც იმას ნიშნავს, რომ კომპანიას ჯამში Hulu-ს 60% ეკუთვნის, რაც პრინციპში გამომდინარეობს იქიდან, რომ Hulu-ს მფლობელობაში 30%-იანი წილი Disney-ის Fox-ის შეწყვილამდეც ჰქონდა. მოკლედ 21 საუკუნე Fox-ის ყოფილი კუთვნილებების ხელში ჩაგდების შედეგად მიმდინარე წელს Disney წარმოუდგენლად გამდიდრდა პერსონაჟებით და ისტორიებით, მეგობრებო. და აღსანიშნავია, რომ ეს ხელს შეუწყობს კომპანიის სტრიმინგ სერვისის Disney Plus-ის წარმატებასაც, რომელიც 2019 წლის ბოლოს, ან ნოემბრიდან გავა ბაზარზე. Disney Plus-ი მაყურებელ საშუალებას მისცემს დაუბრკოლებლად იხილოს Disney-ის კუთვნილი
ბრენდების როგორც რაც ჩამოგითვალეთ, ვარსკვლავური ომები და სხვები, მათ მიერ გამოშვებული ბლოკბასტერები, მაგალითად შურის მაძიებლები, თამაშის დასასრულის სტრიმინგი 11 დეკემბრიდან დაიწყება და აქვე უნდა აღინიშნოს, რომ Disney streaming service-ზე მოხსენებული ბრენდების სერიალებსაც გააშუქებს და Disney Plus-ით ისეთი წამყვანი streaming კომპანიებისთვის გეგმავს კონკურენციის გაწევას, როგორც არის Netflix-ი, HBO Now და Apple TV Plus-ი. მოკლედ Fox-ზე გამახსენდა და არ ვიცი ხა, ვისაც არ გაქვთ ნანახი, აუცილებლად ჩაუჯექით. ახალ სერიალს The Loudest Voice, Russell Crowe-ს არაჩვეულებრივი შესრულებით. ფაქტიურად ბიოგრაფიული სერიალია, რომელიც ლეგენდარულ მედია მენეჯერის წინააღმდეგობებით სავსე, მათ შორის რეპუტაციულად როჯერ ელსის ისტორიას მოგიყვებათ. მის სახელს უკავშირდება Fox News-ის დაფუძნება და ბრწყინვალე შედეგები, რამაც Fox News-ი შეერთებული შტატების ერთ-ერთი წამყვან ტელეკომპანია და აქცია. ესეთი ამბებია, მოკლედ იკითხეთ Forbes-ი BMG-სთან ერთად. სალომე ბურდილაძე ძალიან საინტერესო ავტორად ყალიბდება და მას ჩვენ სხვა ავტორებთან ერთად წარმატებებს უსურვებ. Forbes-ის და BMG-ის პოლიტიკური მიმოხილველი ბუკა პეტრიაშვილი დღეს გახსნის სეზონს თქვენთვის სუპერ საინტერესო მიმოხილვებით და ამბებით. ვალში არც ქართულ ფერმერთა დედოფალი და დედოფალ-სწორი ნინო ზამბახიძე დარჩება, რომელიც 2019 წლის სეზონს ასევე დღეს დასტარტავს მის მშობლიურ საქმიან დილაში. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მმართველი დირექტორი სავარაუდოდ დადასტურებულია უკვე, ამაზე ჯერ კიდევ გასულ სეზონზე გიყვებოდით, იქნება უკვე მეორედ ქალბატონი, ბულგარეთის მოქალაქე კრისტალინა გეორგიევა, ერთადერთი კანდიდატია, ოფიციალური ინფორმაცია სავალუტო ფონდმა უკვე საკუთარ ვებგვერდზე გამოაქვეყნა, ანუ ეს ოფიციალური ამბავია უკვე. მსოფლიო ბანკის უფროსი აღმასრულებელი ოფიცრის თანამდებობიდან გადმოდის იგი სავალუტო ფონდში. საბოლოო გადაწყვეტილებას ცხადია სავალუტო ფონდის საბჭო მიიღებს და ეს მოხდება 4 ოქტომბრამდე. იქამდე სავალუტო ფონდს ცხადია კრისტინ ლაგარდი ხელმძღვანელობდა. ის საქმიანობას უკვე ევროპის ცენტრალურ ბანკში აგრძელებს. გეორგიევა მსოფლიო ბანკში 1993 წლიდან მუშაობს. მას სავალუტო ფონდის ხელმძღვანელობა საკმაოდ რთულ პერიოდში უწევს. ფონდის პროგნოზით გლობალური ეკონომიკური ზრდა ნელდება, კერძოდ კი მიმდინარე წელს მსოფლიო ეკონომიკა სავალუტო ფონდის პროგნოზით 3.2%-ით გაიზრდება, შედარებისთვის 2018 წელს ზრდა 3.6% იყო, 2017 წელს კი 3.8%. 66 წლის გეორგიევას კიდევ ერთი გამოწვევა იქნება ეგრეთ წოდებული სავაჭრო ომი. ბოლო წლებში მის წინამორბედ კრისტინ ლაგარდს აქტიურად მოუწია მუშაობა როგორც შეერთებული შტატების, ასევე ჩინეთის მთავრობის წარმომადგენლებთან, რომ მსგავსი დღის წესრიგი დიდი ალბათობით კრისტალინა გეორგიევასაც ექნება. კიდევ ერთ გამოწვევად რჩება ასევე ფონდის დაფინანსების სწორად განკარგვა, კერძოდ უკრაინა და პაკისტანი კვლავ რჩებიან იმ ქვეყნებად, რომლებიც მსხვილ დონაციას იღებენ დაფინანსებას, თუმცა კვლავაც ვერ აღწევენ ფინანსურ და ფისკალურ სტაბილურობას. ამ მასალის შემდეგი თემის გასაშლელად ჩემი მუდმივი პარტნიორის და კოლეგის ანა ლაპიაშვილის დახმარება უკვე დამჭირდება. ნინო კვინტრაძემ გუშინ Forbes-ზე ძალიან საინტერესო თემა მიმოიხილა. საუბარია გენდერული სახელფასო სხვაობა, ბოლო დროს თანამედროვე სამყაროს ერთ-ერთ წამყვან პრობლემად იქცა. ერთ-ერთი დასავლურ ქვეყანაში გამოვლინდა, რომ ქალის საშუალო ანაზღაურება კაცის 3/4-ს შეადგენს, ანაზღაურებაზეა საუბარი და ეს უთანასწორობა უარყოფითად აისახება არა მხოლოდ საზოგადოებაზე, არამედ ეკონომიკაზე. McKinsey და კამპანი ეს კვლევის თანახმად გენდერული თანასწორობის მიღწევას გააჩნია ეკონომიკის ზომიერი ზრდის პოტენციალი. აი საქართველოში გენდერული სახელფასო სხვაობის მიზეზები უკვე PMCG-მ მიმოიხილა და სწორედ აი აქ გვჭირდება უკვე ანას დახმარება, რომელიც ამას ყველაფერს დეტალურად გააცნობს. ამ მასალის ფინალი ის იყო, რომ ძალიან გართულდება, ოღონდ მიუხედავად სურვილისა, რომ დაეწიოს ქალის ანაზღაურება, მამაკაცის ანაზღაურებას. ფინალი შეიძლება არ იყოს მოსაწონი, მაგრამ ყველაფერი რომ შესაძლებელია, მე უფრო მეტად ის ვერსია მომწონს ნებისმიერ თემაში და მოდით ეს ფინალით შევცვალოთ. დღევანდელობა კი აი ასე გამოიყურება. 2018 წელს საქართველოში კაცის საშუალო ანაზღაურებამ
1360 ლარი და 50 თეთრი შეადგინა, ქალის ხელფასმა კი 856 ლარი და 20 თეთრი, რაც 27.7%-ით სხვაობას ნიშნავს. არათანაბარი ანაზღაურების ანალიზი შესაძლებელია 2001 წლიდან მოყოლებული, როდესაც ქალის ანაზღაურება კაცთან შედარებით იყო 59%-ით ნაკლები. მიუხედავად იმისა, რომ ორი სქესის საშუალო ხელფასების აბსოლუტური სხვაობა თანდათან იზრდება, პროცენტული სხვაობა 2005 წლიდან მოყოლებული მაინც მცირდება. 2005 წლიდან 2013 წლამდე მაგალითად სხვაობა 51%-დან 36%-მდე შემცირდა, თუმცა შემდგომ 9%-ით კვლავ გაიზარდა. იმ შემთხვევაში თუ უკვე აღნიშნული 10 წლის ტრენდი არ შეიცვლება, ხელფასების სხვაობის აღმოფხვრას მინიმუმ 30 წელი დასჭირდება უკანასკნელი 5 წლის ტრენდის მიხედვით, ქალისა და კაცის საშუალო ხელფასები კი უბრალოდ არ უნდა გათანაბდეს. PMCG მონაცემებში აღნიშნა, რომ სახელმწიფო სხვაობის ერთ-ერთი ამხსნელი მიზეზი შეიძლება იყოს ის, რომ ქალთა და კაცთა არაპროპორციული განაწილება სხვადასხვა სექტორებში. მარტივად დაინახავთ თქვენს, რომ ძირითადად დაბალ ანაზღაურებად სამსახურებში უმეტესობა ქალია დასაქმებული. მაგალითად, 5 ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი სექტორიდან ქალები საგრძნობლად მხოლოდ ერთ სექტორში აღემატებიან პროცენტულად მამაკაცების რაოდენობას, დაბალ ანაზღაურებაში კი 3-ში. კერძოდ, კაცები საგრძნობლად ჭარბობენ ისეთ სექტორებში, როგორიც არის მაგალითად მშენებლობა, ელექტროენერგიის სფერო, აირის, ორთქლის და კონდიცირებული ჰაერის მიწოდების სექტორი. საშუალო ხელფასები ამ სექტორებში არის 1757 და 1513 ლარი, რაც მეოთხე და მეხუთე ყველაზე მაღალ ანაზღაურებად ხდის ამ მიმართულებებს. შედარებისათვის განათლების სექტორში, რომელიც ყველაზე დაბალ ანაზღაურებად სექტორად ითვლება, ქალები არიან 82% მთლიანი დასაქმებულებისა. ეს კი ნიშნავს, რომ საშუალო რომ გამოვიყვანოთ, ქალების ანაზღაურება შესაბამისად გამოდის მცირე. მადლობა ანას, იმიტომ რომ დღეს სხვა თემაზე მაქვს არ არის ეს ედიტორიალი გამზადებული, ესეც რეალურად ანალიტიკაა, რომელიც Forbes-დან და BMG-დან მომდინარეობს. ეს კონკრეტული თემა კი სრულად Forbes-ზე გაიშალა გუშინ. დღეს სწორედ რკინიგზაზე მინდა გესაუბროთ. რეალურად საუბარია იმ მაჩვენებლებზე, რომლითაც ეს უმსხვილესი სახელმწიფო საწარმო პოზიციონირებს, თითქოს თავისი პრობლემები აკლდა ამ საწარმოს და ყველაზე მსხვილ მათ შორის დამსაქმებელს საქართველოს რკინიგზის სახით და აგერ ალბათ გარე ფაქტორების თუ სხვა გაუგებარი მოლოდინების გამო აღმარჩი ქვასავით ეროვნული ვალუტის პრობლემები წამოეწია დარიფანის გაჭირვებასავით. მოკლედ საქართველოს რკინიგზამ წლის პირველ ნახევარში 230 მილიონზე მეტი შემოსავალი მიიღო, ლარზეა საუბარი, რაც გასული წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს 16%-ით აღემატება. რკინიგზის ფინანსურ მაჩვენებლებზე მნიშვნელოვანი გავლენას ცხადია ახდენს ლარის კურსი, რადგან ტარიფების უმეტესობა გადაზიდვებში დოლარშია ნომინირებული, ამასთან რკინიგზის ვალის ნაწილიც დოლარშია დაფიქსირებული. სახელმწიფო კომპანიამ წლის პირველ 6 თვეში მე მინდა ეს ამ ბოლო პერიოდში ძალიან რომ გაილექსნენ ციფრების, სტატისტიკის, ზოგჯერ რიცხვების მიმართულებითაც იმ ადამიანების გასაგონად თქვა, რომ უმსხვილესმა სახელმწიფო საწარმომ საქართველოს რკინიგზამ ლარის გაუფასურების გამო პირველ 6 თვეში 85.600.000 ლარი იზარალა. 85.600.000 ლარი. რკინიგზის წმინდა ფინანსური დანაკარგი 102.700.000 ლარი იყო, მაშინ როცა გასული წლის ანალოგიურ პერიოდში სახელმწიფო კომპანიის წმინდა ფინანსური შემოსავალი თითქმის თუ არ ვშტები 60 მილიონი იყო. რკინიგზის შემოსავლის ყველაზე დიდი ნაწილი ტრადიციულად სატვირთო გადაზიდვებზე მოდის და ამ გზით რკინიგზამ 6 თვეში 146 მილიონზე მეტი მიიღო, წლიური ზრდა 26%-ია, 26.6%, როგორც აქ არის გამოხატული. და ჯამში შემოსავლების 73% სწორედ სატვირთო გადაზიდვებს უკავია. მგზავრთა გადაყვანით მიღებული შემოსავლები თითქმის 20%-ით არის გაზრდილი და მან წლის პირველ 6 თვეში 11.300.000 ლარი შეადგინა. სატვირთო გადაზიდვებში ყველაზე დიდი წილი კვლავ ნავთობპროდუქტებზე მოდის. ნავთობპროდუქტების გადაზიდვით რკინიგზამ 59.100.000 ლარი შემოსავალი მიიღო. ეს ტოლფასი არის 31%-იანი ზრდისა. და წელს ფაქტიურად არ მომხდარა ნედლი ნავთობის გადაზიდვა და აი ამ გზით მიღებული შემოსავალი წლიურად 90%-ზე მეტად არის შემცირებული და მან მხოლოდ 222.000 ლარი შეადგინა.
რაც შეეხება მშრალ ტვირთებს 51.2%-ით შემცირდა მარცვლეულის გადაზიდვით მიღებული შემოსავალი და მან სულ 2.300.000 ლარი შეადგინა ნაცვლად გასული წლის 4.800.000-ისა. ყველაზე დიდი ზრდა მაინც შაქრის გადაზიდვით მიღებულმა შემოსავლებმა აჩვენა. საუბარია 90%-იან ზდაზე, თითქმის 91%-იანი და ამ პროდუქტის ტრანსპორტირებით რკინიგზამ 9.5 მილიონი ლარი დააგენერირა. ნავთობპროდუქტების გადაზიდვა საქართველოს დერეფანში ძირითადად აზერბაიჯანი, რუსეთი, ყაზახეთი და თურქმენეთიდან მომავალი ტვირთებით ხდება და წელს აღნიშნული ქვეყნების წილები მთლიან გადაზიდვებში მნიშვნელოვნად არის შეცვლილი. Აი თუ შეხედავთ ყაზახეთის წილი 16-დან 13%-მდე შემცირდა, 20-დან 13%-მდე შემცირდა თურქმენეთის წილი, მაგრამ ნახეთ 18%-დან 24%-მდე გაიზარდა რუსეთის წილი და აზერბაიჯანს კვლავ თავისი ნაყვარება სტაბილური 26% უკავია. Აი რაც შეეხება ნედლ ნავთობს, მისი გადაზიდვა მხოლოდ აზერბაიჯანიდან და საქართველოსდან ხდებოდა. გადაზიდული ნედლი ნავთობის 70% აზერბაიჯანზე მოდიოდა, 30% საქართველოზე, 90%-ზე მეტად შემცირება კი აზერბაიჯანიდან ნედლი ნავთობის გადაზიდვის შემცირებას უკავშირდება. შედარებისთვის გასულ წელს, ესეც ოფიციალური ინფორმაციაა, გადაზიდული ნავთობის 96% აზერბაიჯანზე მოდიოდა და ხოლო საქართველოს რკინიგზის შემოსავლები, აი წლების მიხედვით, მეგობრებო, ერთხელ და სამუდამოდ სურათი რო დავდოთ და დანარჩენს ამას უკვე ცხადია ყველაფერს Forbes G-ზე ამოიკითხავთ, შემდეგნაირად გამოიყურება. 2012 წელს რკინიგზის შემოსავლები იყო 350 მილიონი, 2013 წელს 364, ლარზეა საუბარი, 2014-ში 382, 2015-ში 440 მილიონი ლარი, 2016 წელს 292 მილიონი, 2017 წელს 312, 2018 წელს 292 მილიონი ლარი. ეს არის რაც რკინიგზასთან დაკავშირებით მინდოდა თქვენთვის მომეყოლა. კიდევ ერთი ძალიან კარგი და მაგარი ამბით უნდა დავიწყოთ დღევანდელი დღე. ეს იდეაში ალბათ სტექმასთან დაკავშირებით დისნეიზე რო გადაგვება მე და ანას უკეთესი იქნებოდა, მაგრამ რატომაც არა. ეს ისეთი ამბავია, რომელზეც ასევე მზადა ვარ, ბოლეროს წარმატების არ იყოს, ყოველდღე ვილაპარაკო. პირველმა ქართულმა ინტერნეტ ბრაუზერმა სტეკმა მილიონიანი ინვესტიცია მოიპოვა საზღვარგარეთ. სტეკი ავსტრიულ ამერიკულ სტარტაპ აქსელერატორმა 360 ლებმა საკმაოდ რთული და ძალიან ხანგრძლივი სკრუპულოზური შერჩევის პროცესის შემდეგ 926 სტარტაპ შორის 5-ში შეარჩია. გარდა იმისა, რომ 360 ლაბ ევროპის 5 საუკეთესო სტარტაპ აქსელერატორში შედის, ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია, რომ სტეკის პროგრამაში გამარჯვება 3 ეტაპიან აქსელერაციას და ჯამში 1 მილიონი ევროს მოცულობის ინვესტიციას გულისხმობს. საიდანაც 100.000 ევროს ინვესტირება კომპანიაში მცირე წილის სანაცვლოდ უკვე განხორციელდა და დარჩენილი 900.000 евро კი სტარტაპის მიერ აქსელერაციის პროგრამის მეორე ფაზის განმავლობაში შესაბამისი შედეგის მიღწევის შემდეგ გამოიყოფა. 3 ეტაპიანი აქსელერაციისას გათვალისწინებულია ბიზნეს მოდელის ვალიდაცია და პროდუქტის ბაზართან თავსებადობა, ეგრეთ წოდებული product market fit-ის უზრუნველყოფაც და ვენჩურული საინვესტიციო რაუნდის ჩატარება, რომელსაც 360 ლაბი უზრუნველყოფს და იმავე დროს ორგანიზებას უწევს 4 თვიან რაუნდს, რომლის ფარგლებშიც სტეკის მიზანს 2.5 მილიონი ევროს სოდენობის დაფინანსების მოძიება წარმოადგენს. შემდეგი ეტაპი ცხადია უკვე Silicon Valley-ზე სწრაფის დადა მსოფლიო მასშტაბით კომპიუტერის თუ სხვა მოწყობილობების მომხმარებელთა გულების დაპყრობაა და ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ და აი ამ ყველაფერში თქვენ შეგიძლიათ გახდეთ მონაწილე. ავსტრიისა და ჰოლანდიის შემდეგ კომპანია საქართველოში ხსნის ოფისს და უკვე ეძებს front-end developers განაკვეთზე კონკრეტული ანაზღაურებით და ეს ანაზღაურება ცხადია გაცხადებულია და ასე რომ მიჩქარეთ ძალიან კარგ გუნდში, ძალიან მაგარ ადამიანებში და რაც მთავარია, ეს ყველაფერი უკვე აღიარებულია, დაფასებულია, დაფინანსებულია, მოკლედ it's official. წარმატებების ტექს ყველა ქართულ საერთაშორისო სტარტაპს, რომელიც მუშაობა ჯერ კიდევ 1 წლის წინ, მრავალი სხვა წლის წინ დაიწყო და თქვა მე რამდენადაც ვიცი სტეკმა 1 წლის წინ ნოემბერში ამოიქოქა და 2000-ზე მეტი აქტიური მომყარებელი ყავს, წინ კიდევ ბევრი სამუშაოა, მათ შორის პროგრამული დახვეწის, სხვა ფინანსების მოძიების კუთხით, მაგრამ
დარწმუნებული ვარ ამის დაძლევასაც შეძლებენ, იმიტომ რომ ძალიან მაგარი გუნდია და მე მათ წარმატებას უსურვებ BMG-ის სახელით. ისინი ამას აუცილებლად მოახერხებენ და შენ წარმოიდგინე და უცებ მათი სილიკონველზე დამკვიდრების შემდეგ BMG-მე სილიკონველიდან რომ მოყვეს ეს ამბები და თან ეს მოახერხავს ისემ რომ პირდაპირ ფრენა შესრულდეს და საქართველოსთან BMG ჟურნალისტები პირდაპირ ჩაფრინდნენ ამერიკაში. ამ ყველაფერთან დაკავშირებით ჯერ კონკრეტული თარიღების თქმა ძალიან რთულია. იქიდან გამომდინარე რომ რაიმე ზუსტის თქმა უბრალოდ შეუძლებელი არის ოფიციალურად, მაგრამ შეიძლება რომ უახლოეს მომავალში პირდაპირ ფრენები განხორციელდეს და ამასთან დაკავშირებით ეკონომიკის სამინისტრო მართავს მოლაპარაკებებს. ეკონომიკის მინისტრი წავიდა ამერიკის შეერთებულ შტატებში იმისათვის რომ შეერთებულ შტატებში გამართოს შეხვედრები და იყოს ამასთან დაკავშირებით კონკრეტული მიზანი მიღწეული. ვიცით ის რომ უნდა შეხვდეს ნათიათურნავა Delta Airlines და United Airlines-ის წარმომადგენლებს და დეტალური პრეზენტაცია ცოტა მოგვიანებით იქნება მათთვის საქართველოს შესახებ, შედეგებსაც რა თქმა უნდა გავიგებთ და გავაცნობთ ჩვენს მაყურებელსა და მკითხველებს. ხო, BMG-ის გუნდის ფრენების რა გითხრათ, მაგრამ აი ჯობია ჩვენ კვადრატზე ვიმოძრავოთ. ჯერჯერობით. ხო. ჩვენ საერთაშორისო მასშტაბებზე ხომ გამიშვებს. ფრენის რა გითხრათ, მაგრამ აი მაღალ ტექნოლოგიებთან ერთად საუკეთესოებს შორის სოფლის მეურნეობის მიმართულებამაც ისახელა თავი. რაღაცა ეს სეზონი ძალიან მაგრა გაიხსნა ბოლეროს არაჩვეულებრივი ხელშეკრულებების და მემორანდუმების და MOU-ების გაფორმების შემდეგ. კიდევ ერთი თემა, მიწის მდგრადი განვითარების, მდგრადი მართვის საუკეთესო პრაქტიკის დანერგვისთვის დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტში გახორციელებული თესლბრუნვის საპილოტო პროექტი მსოფლიოს 6 საუკეთესო საპილოტო პროექტის სიაში მოხვდა. პროექტი სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის სამინისტრომ ინდოეთის ქალაქ ნიუ-დელიში, სწორედ გაუდაბნოებასთან ბრძოლის კონვენციის მხარეთა მე-14 კონფერენციაზე წარადგინა და ამ მეთოდის უნიკალურობას რაც შეეხება ამბობენ რომ კონსულტაციები და პროგრამა რომლის პარლებში 21 ფერმერი გადაამზადეს შედეგიანი იყო და დაავადების შემცირებასთან ერთად ფერმერებმა მოსავლიანობა მნიშვნელოვნად გაზარდეს. ხო, ამაზე ალბათ ინო ზამბახიძე უფრო მეტად ინფორმირებულია და გადაცემის მიწურულს შემოგვერდება ის და ვეცდებით რომ ამაზეც მოასწროთ საუბარი. თან მშვენიერ ამბავში იქნებოდა ის იდეალური ფერმერები ჩემი წარმოდგენით თავად რომ იყვნენ ინიციატორები იმისა რომ თავად მოეძიებინათ და აერთვისებინათ ეს მეთოდოლოგია, თუმცა მოტივაციის დანახვა მნიშვნელოვანია და ასეთი მაგალითებიც არ გვაქვს გიორგი. კი ბატონო, არც მოტივაცია აკლია და არც სიახლეებთან მუშაობის შედეგებით მწვერვალების დაპყრობა არაჩვეულებრივ გუნდს აჭარა ჯგუფში, რომელიც აგრომიმართულებით სწორედ პროექტ უდაბნოს ახორციელებს, კახეთში 4000 ჰექტარზე განხორციელებული უდაბნო პროექტი უდაბნოს პარკებში 2000 ჰექტარზე ნუშის პლანტაციები არის გაშენებული. პროექტი მოიაზრებს კენკრის და ენდემური ვაზის ჯიშის მეურნეობასაც, კენკრის ბაღებს ხადია. კომპანიაში ამბობენ რომ ეს პროექტი ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად საქართველოში რეგიონალური ტურიზმის განვითარებაზეა ორიენტირებული და მნიშვნელოვანია ჯგუფის სასათბურე და შიდა ვერტიკალური მეურნეობის პროექტები, საუბარია urban vertical farming-ზე, რომელიც მდებარეობს სასტუმროს დამბაში, ეკომეგობრული ტექნოლოგიებით იმართება და კომპანიის farm to table კონცეფციას აძლიერებს. აჭარა ჯგუფმა მოხმარებლებს თავის საქმიანობის შესახებ ინფორმაციის უკეთ მიწოდების მიზნით, ასევე ახალი ვებგვერდი აჭარა group.com-ის შექმნა საქმის კურსში რომ იყოთ, სწორედ ახლა ჩვენს გრაფიკაზე არის აღნიშნული და შეგიძლია აქედანავე პირდაპირ იმასთან გადაიწეროთ და დააკოპიროთ. არის გაქვს გრაფიკა, ჩანს. და შესაბამისად ჯგუფში ამბობენ რომ ვებგვერდის მეშვეობით მომხმარებელი რეგულარულად მიიღებს სიახლეებს კომპანიის შესახებ და კომპანიის მისი ობიექტების და პროექტების შესახებ ამომწურა მონაცემებთან ერთად ახალი ვებგვერდი გვაწვდის ინფორმაციას აჭარა არქ გრუპის და მისი წევრების შესახებ, რომლებიც აჭარა ჯგუფის ობიექტების არქიტექტურული პროექტების და დიზაინის უკან დგანან. მე მაყურებელს განუმარტავ რომ გიორგი გარდა იმისა რომ საეთერო ტექსტს საუბრობს, ელაპარაკება საეთეროს, ზოგადად მაყურებელს საეთეროს კითხვები და პასუხები არ ესმის. ახალ მოდელზე გავედი, ბიზნესმენია.
ვეღარ ვეტევით განში, მიუხედავად იმისა, რომ წეღან სილიკონ ველზე გადაგქვა ანალაპიაშვილმა, საეთერო დავით ქართველიშვილი made in BMG-ო, გრაფიკა არ ამაკვა, ამ დროს გრაფიკა მაშინ როცა საჭიროა რო იყოს, კი არა და არის და ესე მოკლედ აი ესე ვერთობით ადრიან საქმიანები. წარმატებები აჭარა ჯგუფს და წარმატებები თელ ქართულ ბიზნესს შევბერეთ და ამოვქოქეთ საქმიანი დილა უკვე დაწყებულია. დაწყებულია და ჩვენ ბიზნესი ახლებს უნდა გადავხედოთ იმას, რომელიც BM-ზე თქვენ შესაძლოა გუშინ უკვე წაიკითხეთ, მაგრამ მოდი გავაახლოთ ცნობები. ბოლერო ბიზნეს ჯგუფმა ფრანგულ კომპანია დესანტი ეთფილსა და ერთ-ერთ ამერიკულ კომპანიასთან ორი ხელშეკრულება გააფორმა, რომლითაც თავისუფალი სავაჭრო რეჟიმის ფარგლებში შეერთებულ შტატებსა და საფრანგეთის ბაზარზე ქართული ალკოჰოლური სასმელების და საბრენდე სპირტის მწარმოებლები ექსპორტის განხორციელებას შეძლებს. საქართველოს, პოლონეთის, უკრაინის, ყაზახეთისა და უზბეკეთის ბიზნეს ომბუდსმენები უნდა ჩამოვიდნენ საერთაშორისო ბიზნეს კონფერენციას თბილისით 11 ოქტომბერს უმასპინძლებს. ამასობაში კი მუხიანში რადიოქალაქის პროექტზე გამოცხადებული აუქციონი დასრულებულად არის გამოცხადებული. კონკურენციის სააგენტოში ანტიდემპინგის დეპარტამენტის შექმნა 2020 წლისთვის იგეგმება, რომელიც დაახლოებით 12 თანამშრომლით უნდა დაკომპლექტდეს. საქართველოში ანტიდემპინგურ საქმიანობასთან დაკავშირებით მთავრობამ საკანონმდებლო ცვლილებები მოამზადა, რომლის ინიცირებაც პარლამენტში უკვე მოხდა. კანონპროექტში აღნიშნულია, რომ პროექტით დგინდება წინასწარი ანტიდემპინგური ღონისძიება და სპეციალური ანტიდემპინგური ტარიფი საქართველოს მთავრობის მიერ მიღებული წესით. კანონპროექტში ისიც არის ნათქვამი, რომ დემპინგური იმპორტი ადგილობრივი ინდუსტრიისათვის ზიანის მიყენების საფრთხის და მიზეზ შედეგობრივი კავშირის დადგენა, დემპინგური იმპორტის მოცულობის ადგილობრივ ბაზარზე მსგავსი პროდუქტის ფასებზე, დემპინგური იმპორტის გავლენის და ამ პროდუქტის ადგილობრივ მწარმოებლებზე ასეთი იმპორტის გავლენის ანალიზის საფუძველზე იქნება. მთავრობა ამავე დროს ამ კანონპროექტში განმარტავს, რომ მათი მიზანია ადგილობრივი ინდუსტრიის დაცვა ანტიდემპინგური იმპორტისაგან. ლარის კურსზე გავლენას რამდენიმე ფაქტორი ახდენს, ერთ-ერთი, რაც უმთავრესია, უკვე რამდენიმე ათეული წელია საქართველო არის მომხმარებელი ქვეყანა და რეალურად ადგილზე მინიმალური რაოდენობის პროდუქტი იქმნება. ეს ცეზარ ჩოჩელმა თქვა ლარის კურსის გაუფასურებასთან დაკავშირებით საუბრისას. ბიზნესმენი ახალი ეკონომიკური გუნდისგან ლარის კურსთან დაკავშირებით კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას ელოდება და ის მიიჩნევს, რომ წინასწარი შეფასებები კურსზე უარყოფითად აისახება. მისივე აზრით, იმისთვის, რომ ეკონომიკა სტაბილური იყოს, ქვეყანამ იმ პროდუქციის ნახევარი მაინც უნდა შექმნას, რასაც მოსახლეობა მოიხმარს. ანაკლის პროექტი აუცილებლად განხორციელდება. ეს თბილისის მერმა გუშინ თქვა. კახაკალაძის განმარტებით სახელმწიფოსათვის ანაკლის პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია და მნიშვნელობა არ აქვს მას სახელმწიფო განახორციელებს მომავალში თუ კერძო კომპანიები. მე მივესალმები ანაკლის პროექტის განხორციელებას და ჩვენ ვართ დაინტერესებული პირველი რომ ეს პროექტი განხორციელდეს და აუცილებლად განხორციელდება, თუმცა თქვენ როგორც იცით არის კერძო კომპანიები, ვისაც აქვს ინტერესი განხორციელების, თუმცა როგორც დღეის მდგომარეობიდან ჩანს და იკვეთება ამ კომპანიებს აქვს გარკვეული ფინანსური პრობლემები, თუმცა პროექტს რაც შეეხება ჩვენთვის, ხელისუფლებისთვის, ჩვენი სახელმწიფოსთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს პროექტი აუცილებლად განხორციელდება. არ აქვს მნიშვნელობა ამას სახელმწიფო განახორციელებს მომავალში თუ კერძო კომპანიები. ახლა გავაგერო, ეროვნული ბანკის პრეზიდენტი 50 მილიონად აკეთებს ოფისს. ვფიქრობ, რომ ოფისი არ სჭირდება, მაგას სჭირდება თანამედროვე ტექნოლოგიები. 50 მილიონი ოფისი ბილ გეიტს არ აქვს. ფული მას არ აქვს შესანახი და ოქროს რად უნდა ეს 50 მილიონიანი ოფისი, ამიტომ გააკეთოს $500 ოფისი, ან იქირაოს სადმე ფართი. ეს BMG-სთან დამურჭყონია ლარის კურსის და ეროვნული ბანკის პოლიტიკის შეფასებისას თქვა. მისი აზრით, ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა მხოლოდ საბანკო რეგულაციაზე არ უნდა გაამახვილოს ყურადღება. ინფორმაციისათვის საქართველოს ეროვნული ბანკი მალე ადგილმდებარეობა შეიცვლის და 50 მილიონ ლარად ახალ სათავო ოფისს ააშენებს. ახალი სათავო ოფისი ცირკის და ყოფილ რესტორან არაგვის შენობებს შორის 8769 კვადრატული მეტრი ფართობის მიწის ნაკვეთზე განთავსდება, რომელიც ეროვნულმა ბანკმა 2019 წლის 26 ივლისს შეიძინა.
საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი კრედიტ სუისის ხელმძღვანელობაზე ზეწოლას ახდენს ის დაწერა გავლენიანმა შვეიცარულმა გამოცემამ, როგორც ბლიკი ქართველი მილიარდერის მხრიდან ბანკის ადვოკატებისათვის გაგზავნილ წერილზე დაყრდნობით აღნიშნავს, ოლიგარქისა და ყოფილი პოლიტიკოსის უფლებების დამცველები თითქმის 53 მილიონი ფრანკის ანაზღაურებას ითხოვენ. კრედიტ სუისის პირად ბანკირის პატრიკ ლესკადრონის უმსხვილესი კლიენტი იყო სწორედ ყოფილი პრემიერ-მინისტრი. სასამართლო მტკიცებულებების მიხედვით კი ლესკადრონი ბიძინა ივანიშვილის ხელმოწერას სისტემატურად აყალბებდა, რითიც უკანონო ფინანსურ ტრანზაქციებს ახორციელებდა. ლესკადრონმა თავის მხრივ აღიარა, რომ გაყალბებული ხელმოწერით 2008 წლიდან ფინანსურ ოპერაციებს ატარებდა. ერთი ქართული მილიარდერის შემდეგ უკვე სხვა მილიარდერებისაკენ ვინაცვლებთ. Forbes-მა სინგაპურული მილიარდერების 2019 წლის რეიტინგი გამოქვეყნა, სადაც გენდერული ბალანსი დარღვეულია და დიდი უმრავლესობა მამაკაცია. უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ უმეტეს ნაწილს სიმდიდრე თავად აქვს დაგროვებული. დეტალურად თუ როგორ და სად იშოვეს ფული სინგაპურელმა მილიარდერებმა და ვინ დასახელდა Forbes-ის რეიტინგში ლიდერად. მარიამ ადამია და ლევან თაღიაშვილი მოგყვებიან ფილმშვიდობისა. ფილმშვიდობის ეკონომიკური ზრდა, სადაც სავაჭრო ომს ჰონკონგში ხანგრძლივი საპროტესტო აქციებიც დაერთო, ბრეგზიტის საკითხიც ბირჟებს არ აძლევს გაზრდის საშუალებას და 2018 წლის ივლისიდან დღემდე ინდექსები 3.5%-ითაა შემცირებული. თუმცა სინგაპურის 50 ყველაზე მდიდარი ადამიანის ქონება ამ პერიოდში 12%-ით, ანუ 130 მილიარდი დოლარით გაიზარდა. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ თქვენთვის Forbes-ის მიერ გამოქვეყნებული რეიტინგი გვეჩვენებინა, რომლის წევრების მხოლოდ სინგაპურელი მილიარდერები არიან და 10 ყველაზე მდიდარ მათგანს წარმოგიდგენთ მე და მარიამ ადამია. ლევან, ვიდრე რეიტინგის პირველ 10-ს გავაცნობთ მაყურებელს, რამდენიმე საინტერესო ფაქტს გეტყვით სინგაპურელ მილიარდერებზე, მაგალითად, ალბათ არ იცით, რომ მათ უმრავლესობას, ანუ 91%-ს დღევანდელი სიმდიდრე თავად აქვს მოპოვებული და არ გადასცემია მემკვიდრეობით, 16% არანაირი განათლება არ აქვს მიღებული საშუალო სკოლის დამთავრების შემდეგ, 75%-მა ბიზნესი კერძო საკუთრებით დაიწყო, 84% აქტიურად იღებს მონაწილეობას ქოლმოქმედებაში, 25% კი განსაკუთრებულ ყურადღებას საკუთარ ჯანმრთელობასა და სილამაზეს უთმობს, ხოლო 31% ფულს გამოიმუშავებს საბანკო სფეროში, ფინანსებსა და ინვესტიციებში. ასეთი არის სინგაპურელი მილიარდერების მოკლე სტატისტიკა, ახლა რაც შეეხება უკვე რეიტინგს. მეათე პოზიციას ჩო ჩონგ ნგენი იკავებს 2 მილიარდ 95 მილიონი დოლარის ქონებით. ბიზნესმენმა თავდაპირველად ტექსტილზე მუშაობა დაიწყო, შემდეგ კი საკუთარი სასტუმროების ქსელი დააფუძნა, რომელიც სწრაფად განვითარდა ბაზარზე და დღემდე აგრძელებს ზრდას და განვითარებას. ქსელი აქვს ტაილანდში, მალაიზიაში და ავსტრალიაში, გარდა სინგაპურისა და ეს არის ლუქს კლასის სასტუმროების ქსელი სახელად Worldwide Hotels. მეცხრე ადგილზე კოუკ ხონ ჰონგი და მისი ოჯახია 3 მილიარდი დოლარით. მათ 1991 წელს ვილმარ ინტერნეშნალი დააფუძნეს და დღეს პალმის ზეთის მაგნატები არიან. გარდა ამისა, მათი აქტივები მოიცავს უძრავ ქონებას, მაგალითად ლონდონში. ავივა თაუერი მათი საკუთრებაა. ინდონეზიელ მილიარდერ მარტუას სიტორუსთან ერთად კომპანია პირველად საფონდო ბირჟაზე 2007 წელს დაილისტა და მისი ღირებულება 2 მილიარდ 300 მილიონი დოლარი იყო. უпростоრედ დღეს კი ფასი 24 მილიარდ დოლარს აჭარბებს. ძმები კვი, ეს სინგაპურელი მილიარდერი ძმები არიან, რომლებიც 5 მილიარდ 7 მილიონი დოლარით Forbes-ის რეიტინგში მერვე ადგილს იკავებენ. მათ ნაწილობრივ სიმდიდრე მამისგან აქვთ მიღებული, რომელმაც 1958 წელს დააფუძნა კომპანია, რომელიც აკონტროლებს და მართავს ტერიტორიას, სადაც განთავსებული არის ძვირადღირებული სასტუმრო და მდიდრული ოფისები, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნის თუ ბრენდის მთავარი ოფისებია. მამის დაწყებული ბიზნესი კი მოგვიანებით 4 ძმამ გააგრძელა და დღეს ისინი ნიუ-იორკში 82 სართულიან სათამბჯენს აშენებენ თანამედროვე ხელოვნების მუზეუმთან ერთად, სადაც ერთი პენტჰაუსის ღირებულება 70 მილიონი დოლარიდან იწყება. უცნაურ სახელებს ნამდვილად ვერ ავწდებით. მე-7 ადგილზე ხოს ოჯახია გასული 6.5 მილიარდით, რომლებიც Standard Chartered ბანკის მფლობელები არიან. თავად კომპანია კი ჯერ კიდევ 1986 წელსაა დაფუძნებული. თუმცა მათ წილის საკმაოდ დიდი მოცულობა 2006 წელს გაყიდეს და ამის სანაცვლოდ 4 მილიარდი დოლარი მიიღეს. ხოს ოჯახი ასევე აკონტროლებს Goodwood Group-ის სასტუმროებს, ასევე რამდენიმე საავადმყოფოს სინგაპურში, რომელიც 2010 წელს გაიხსნა. მე-6 ადგილი 6 მილიარდ 6 მილიონი დოლარით ვიჩო იაომ დაიკავა, რომელიც United Overseas Bank-ის დირექტორთა საბჭოს წევრია, თავად ბანკი კი რიგით მესამეა სინგაპურში, რომელიც მამამისმა ვი ჰიანგ ჩონგმა 1925 წელს დააფუძნა და მართავდა 6 წლის განმავლობაში, ხოლო პოსტის დატოვების შემდეგ გენერალური დირექტორის მოვალეობა უფროსმა შვილმა შეითავსა, უმცროსი კი დირექტორთა საბჭოს წევრად გადანაცვლდა.
ხუთეულით უნდა გავაგზავნოთ ჩვენ მიმოხილვა კვეკ ლენგ ბენგი და მისი ოჯახი ხსნის ამ ხუთეულს, რომლებიც ჰონგლიონ გრუპის კონგლომერატს ფლობენ. კონგლომერატი კი 14 სხვადასხვა მსხვილი კომპანიის მფლობელია, მათ შორის არის სამშენებლო კომპანიები, დისტრიბუცია, უძრავი ქონება, ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. ოჯახი 8 მილიარდ 800 მილიონი დოლარის მფლობელია და აქტივები აქვთ ისეთ ქვეყნებში, როგორიცაა დიდი ბრიტანეთი, ჩინეთი და ავსტრალია. გოჩენგ ლიანმა კი საკუთარი სიმდიდრის 39% იაპონური კომპანიის Nippon Paint Holdings-ის აქციებიდან მიიღო, რომელიც მსოფლიოში სიდიდით მეოთხეა საღებავების წარმოების კუთხით. მთლიანობაში მისი ქონება 10 მილიარდ დოლარს უტოლდება და რეიტინგში მეოთხე პოზიციაზეა დასახელებული, თუმცა ცხადია, ყოველთვის მდიდარი არ ყოფილა და საქმიანობა სინგაპურის საწარმოში 1972 წელს დაიწყო, სადაც საღებავებს აწარმოებდა. შემდეგ თანამშრომლობა და პარტნიორობა დაიწყო ჰოლდინგებთან, მათ შორის ყველაზე წარმატებული კი Nippon Paint Holding-ი აღმოჩნდა, რომლის დირექტორად 2018 წლის მარტში მისი შვილი დაინიშნა. სამეულშია ედუარდო სავერინი, რომელიც Facebook-ის თანადამფუძნებელია და მარკ ცუკერბერგის ჯგუფელის იყო ჰარვარდში 2004 წელს. ახლა ის ვენჩურული კაპიტალისტია, თუმცა დღემდე იღებს სარგებელს საკუთარი 2%-იანი წელიდან Facebook-ში. მისი ქონება 10 მილიარდ 600 მილიონი დოლარია და ფლობს რამდენიმე მსხვილ ფონდს, ინვესტიციები აქვს სხვადასხვა ტექნოლოგიურ კომპანიაში, მათ შორის აზიაში, ევროპასა და ამერიკის შეერთებულ შტატებში. ის წარმოშობით ბრაზილიელია, თუმცა 2012 წლის შემდეგ გახდა სინგაპურის მოქალაქე. კიდევ ერთი სინგაპურელი მილიარდერების ოჯახი მინდა გაგაცნოთ რეიტინგიდან რობერტ და ფილიპ ენგები, რომლებიც ფლობენ და მართავენ უმსხვილეს დეველოპერულ კომპანიას ქვეყანაში, თუმცა აქაც წარმატებული ისტორიის სათავე მამიდან იწყება, რომელმაც შექმნა პირველად ორგანიზაცია 1934 წელს. საცხოვრებლად ჩინეთიდან გადმოვიდა სინგაპურში და მალევე მიაღწია წარმატებასაც. ძმების ქონება Forbes-ის მიხედვით 12 მილიარდ დოლარად არის შეფასებული და რეიტინგში მეორე ადგილზე არიან. აქვე დავამატებ, რომ აქტიურად არიან ჩართული ძმები ქველმოქმედებაში და მიმდინარე წელს პეკინის მუზეუმს სულ რაღაც 14 მილიარდი დოლარი შესწირეს. სულ რაღაც. და ბოლოს სინგაპურის უმდიდრესი ადამიანი Forbes-ის მონაცემებით ჟანგ იონგია, რომლის ქონებაც 15 მილიარდ 900 მილიონი დოლარია. ის ჩინეთში ერთ-ერთი უმსხვილესი სარესტორნო ქსელის ჰაიდილაოს დამფუძნებელი და ხელმძღვანელია, რომლის IPO-ც 2018 წელს შედგა. მისი გაყიდვები 466 რესტორნიდან 17 მილიარდ დოლარს აღემატება წელიწადში და მისი ობიექტები არამხოლოდ ჩინეთში, არამედ ამერიკაში, იაპონიაში, სამხრეთ კორეასა და სინგაპურშიცაა განთავსებული. ჰაიდილაოს რესტორანი იმითაცაა ცნობილი, რომ რიგში ლოდინის დროს ისეთ უცნაურ მომსახურებას იღებთ, როგორიცაა მაგალითად მანიკიური ან სხვა უფასო სერვისი. აღსანიშნავია, რომ ჟანგ იონგს საშუალო სკოლაც კი არ აქვს დამთავრებული და როდესაც მან ბიზნესი დაიწყო, თითქმის არც ერთი საკვების მომზადება არ იცოდა. მან რესტორნების ქსელი საკუთარ მეუღლესთან და ორ მეგობართან ერთად გახსნა. ასეთ იყო სინგაპურელი მილიარდერების რეიტინგი. ძალიან საინტერესო და მხოლოდ ერთი შთაბეჭდილებით, რომ ჩვენ შეგვიძლია ამინდის პროგნოზ გავეცნოთ და ამით ვიყოთ დაინტერესებული. რომელიც უფრო გამოსადეგი შეიძლება აღმოჩნდეს ამ შემთხვევაში ჩვეულებრივ მოკვდავთათვის გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებული ინფორმაციით კი ამით განპირობებული იქნება სამხრეთიდან უმეტესად დასავლეთ საქართველოსგან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების და ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად მოსალოდნელი არის დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება და დასავლეთ საქართველოში უმეტესად უნალექო ამინდი. მოკლედ, სოხუმში იქნება 29 გრადუსი, ბათუმში 28 გრადუსი, ქობულეთში კი 29 გრადუსია ნავარაუდები. 30 გრადუსამდე გათბება ჰაერი ზუგდიდსა და ქუთაისში, ანაკლიაში 29 გრადუსი იქნება, ოზურგეთში 31 და ონში 27 გრადუსია ნავარაუდები. გორში შესაძლოა იყოს მცირე ხანმოკლე წვიმა, მაქსიმალური ტემპერატურა კი 22 გრადუსი მიაღწევს. ცხინვალში 21 გრადუსი იქნება, მარნეულში 20, რუსთავში 19 და ახალციხეში 22 გრადუსი. იწვიმებს ბორჯომსა და ბაკურიანშიც და 21 და 16 გრადუსი იქნება შესაბამისად. ახალქალაქში 14 გრადუსია ნავარაუდები წვიმის ფონზე. სტეფანწმინდაში 9 გრადუსი იქნება, თელავში 20 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. დედაქალაქს რაც შეეხება, თბილისში უმეტესად ღრუბლიანი ამინდი გველოდება, დროგამოშვებით იწვიმებს კიდეც იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 21 გრადუსია მოსალოდნელი. ასეთი სექტემბერი გვაქვს, პრინციპში გრილი ზაფხულის შემდეგ სექტემბერის შესაბამისი მოხვა შემოდგომის დაწყებისთანავე, მაგრამ ნახოთ ამბობენ, რომ კიდევ უფრო თბილი დღეები წინ გვაქვსო, მაგრამ ზუსტად შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო ეთერი გველოდება დღევანდელი საქმიანი დილის ეთერში და პირველი რეკლამის შემდეგ პირველ სტუმარს უმასპინძლებთ.
ადრე საქმიანი დილა სატელევიზიო ფორმატში კუთვნილი შვებულებით სარგებლობდა და BMG-ს მკითხველებმა შეიტყვეს, რომ ეკონომიკის სამდგრადი განვითარების სამინისტროს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს თანადაფინანსების გრანტების პროგრამის გამარჯვებული სტარტაპები უკვე გამოვლენილია. პროგრამის ფარგლებში სულ 20 გამარჯვებული დასახელდა, თითოეულ მათგანს 100,000 ლარის ოდენობის გრანტი გადაეცა. გადაწყვეტილება კი საინვესტიციო კომიტეტმა მიიღო, რომელიც საერთაშორისო ვენჩურული ინვესტორების მიერ იყო დაკომპლექტებული. გამარჯვებულებს შორის ძალიან ბევრი ნაცნობი სტარტაპი და მათი შემქმნელი ვნახეთ, მათ ნაწილზე გასული 2 ეთერის განმავლობაშიც მოგიყევით ნაწილობრივ, მაგრამ ახლა ავთანდილ კასრაძესთან ერთად უნდა შევაჯამოთ ეს ეტაპი და ის პროექტები, რომლებიც კონკურსში იყვნენ წარმოდგენილები. მოგესალმებით, დავთო, მადლობა ვისცემთ ჩვენთან ერთად ხართ. პრინციპში შედეგების მიხედვით კმაყოფილი უნდა იყოთ, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი სტარტაპის ძალიან საინტერესო განვითარების ახალი ეტაპი იწყება, მაგრამ მაინც მინდა რომ თქვენგან მოვისმინო, მოლოდინი რამდენად გამართლდა ამ ეტაპისაგან. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმები თქვენს მაყურებელს. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი მოლოდინი თითქმის ყველა ნაწილში გადაჭარბებით შესრულდა. დავიწყოთ იქიდან, რომ განაცხადების რაოდენობა იყო რეკორდული რაოდენობა წელს. იმის გათვალისწინებით, რომ ყოველ 6 თვეში ერთხელ ვატარებთ კონკურსი, იყო გარკვეული სკეპტიციზმი, რომ განაცხადების რაოდენობა იკლებს და ამდენი საინტერესო ინოვაციური იდეები არ არის, რაც ფაქტობრივად დამტკიცდა, რომ ესე არ არის და პირიქით მთელი საზოგადოება უფრო და უფრო აქტიურად ერთვება ინოვაციური ეკოსისტემის განვითარებაში და ამ პროექტში არ არის თვითმიზანი თანხის ათვისება. ამ პროექტში შეიძლებოდა ყოფილიყო თქვა 10 სტარტაპი და არა 20 რა თქმა უნდა. შემიძლია გითხრათ, რომ კიდე რამდენიმე შეიძლება იყოს საინტერესო სტარტაპი, რომელიც მიიღებდა დაფინანსებას ეხლა, თუმცა ანუ ბიუჯეტი მხოლოდ 20 სტარტაპზე იყო, თუმცა მე მინდა უთხრა თითოეულ მათგანს, რომ გული არ გაიტეხონ, იმიტომ რომ ყოველ 6 თვეში ეს კონკურსი ტარდება და შესაბამისად ნოემბერში გამოვაცხადებთ კიდე ახალს და შესაბამისად თებერვალში გვეყოლება ზუსტად 6 თვეში გამარჯვებული. ამ ეტაპის გამარჯვებულებს შორის არიან თუ არა ის ადამიანები და არის თუ არა ისეთი სტარტაპები, რომლებიც წინა ეტაპებზე ან იმ განვითარების ეტაპზე როცა იყვნენ არ აღმოჩნდნენ სააგენტოსათვის თქვა დაფინანსების მისაღებად მზად და იყვნენ თუ არა ახალი სტარტაპერები, რომლებიც ამ დრომდე არ ჩანდნენ ფაქტობრივად თქვენს არეალში. დიახ, აბსოლუტურად ყველა ტიპის სტარტაპი ყავდა. ყავდა ისეთი სტარტაპები, რომლებიც წინა კონკურსებში მიიღეს ერთხელ ორჯერ მონაწილეობა და ვერ მიიღეს გრანტი, თუმცა ეხლა უკვე მიიღეს გრანტი, იმიტომ რომ გაიარეს ის განვითარების ეტაპი, რომელიც საჭირო იყო და საერთოდ ახალი სტარტაპებიც ყავდა, რომელზეც მეც პირადად საერთოდ შეხება არ მქონია, იმიტომ რომ ზოგადად ჩვენთან სტარტაპები მოდიან და გვეკითხებიან თავიანთ ინოვაციური იდეებზე და ეს ძალიან საინტერესო არის. გარდა ამისა, ძალიან ბევრი იდეები მივიღეთ თვითონ ეგრეთ წოდებული კორპორაციული სამყაროდან წამოსული ადამიანებისაგან, რომლებიც საკმაოდ მაღალ პოზიციებზე მუშაობენ მსხვილ კორპორაციებში, მაგრამ მათ გადაწყვიტეს, რომ შეექმნათ თავიანთი ინოვაციური სტარტაპი და მათ შემოიტანეს განაცხადი. ეს ძალიან საინტერესო პროცესია და ჩვენ მაქსიმალურად წავახალისებთ მათ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ესეთ ადამიანებს აქვს უკვე კორპორაციული ცოდნა, გამოცდილება, ბიზნესის კეთების უნარი და პროფესიონალიზმი, რაც კიდევ უფრო დაეხმარება, რომ სტარტაპები იყოს წარმატებული. ასევე წელს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ასპექტი ამ საგრანტო კონკურსის იყო განსაკუთრებით მაღალი დონის საინვესტიციო კომიტეტი. ჩვენ გვყავდა 4 წევრი სილიკონის ველიდან წამყვანი ტოპ ვენჩერ ინვესტორები, არა ანუ უფრო პენსიაში გასულები, არამედ მოქმედი ვენჩერ ინვესტორები, მათ შორის მაგალითად ბილ რაიჰარტი, რომელმაც გაიკავა საკისაინდად გარაჟი, აქსელერატორი დააფუძნა US-მეკიდან იყვნენ და ასე შემდეგ. ანუ ბევრი ძალიან წამყვანი ვენჩერული ინვესტორი, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ სტარტაპებთან ყოველდღიური შეხება და რა თქმა უნდა, ჩვენთვის ეს განსაკუთრებული ფუფუნება იყო. მინდა გითხრათ, რომ ძალიან მოიხიბლნენ იმ ეკოსისტემით, რომელიც დღეს საქართველოში არის, იმ სტანდარტით, რა სტანდარტითაც ჩვენთან ინოვაციების კონკურსი ტარდება და მოგეხსენებათ, რომ ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო ყოველთვის და თავის პრინციპს არასდროს არ ღალატობს, რომ გამჭვირვალობის, მიუკერძოებულების და ობიექტურობის უმაღლესი სტანდარტით განიხილავს თითოეულ განაცხადს, რომ არც ერთ ადამიანს საქართველოში არ გაუჩნდეს ნებისმიერი სახის კითხვის ნიშნები, რატო შეირჩა კონკრეტული სტარტაპი და რატო არა. ეს იმდენად გამჭვირვალე პროცესია და იმდენად ყველა არის მონაწილე, რომ იქ შეუძლებელია იყოს სხვა დინებები. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ ამ ადამიანებს ვთხოვთ, რომ მათი ინოვაციური იდეები მოგვანდონ ჩვენ და ჩვენ ვიხილავთ ზუსტად მათი ინოვაციური იდეები.
იდეებს. არ მინდა რა ცალკეულ სტარტაპებზე ვისაუბროთ დღეს, იმიტომ რომ ჩვენი მკითხველები და მაყურებლები მათ თავად ხვდებიან და მათ შესახებ დეტალური ინფორმაციას ისმენენ და თქვენგან ესე გამოყოფას არ ვითხოვ, მაგრამ მინდა რომ საერთო ჯამში რა ტიპის სტარტაპები გაჩნდა ახალი, ამაზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ იყო ეტაპები, როდესაც თქვა და საქმიანი დილა პირველად გადიოდა სტარტაპებთან დაკავშირებით, ჯერ მის იდენტიფიცირება, რას წარმოადგენენ, როგორ რა ეტაპზე უნდა ყოფილიყო და როგორ უნდა ყოფილიყო, ესეც ჭირდა, მაგრამ წლებმა გვაჩვენა, რომ რაღაცები განვითარდა. დღეს რა ტიპის სტარტაპებია უფრო მეტად საქართველოსთვის საინტერესო, რაზე ვაკეთებთ აქცენტს და რა არის ჩვენთვის თქვა და ამბიცია, რომ რა შეგვიძლია მსოფლიო შევთავაზოთ. კი ბატონო. რა თქმა უნდა, საინფორმაციო ტექნოლოგიები კვლავ ლიდერი არის და უდავო ლიდერი არის გამარჯვებულებს შორის, როგორც განაცხადეს ისე გამარჯვებულებს შორის. თუმცა მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ ეხლა ბოლო ასე ვთქვათ, გამარჯვებულებს შორის ყავს რამდენიმე სტარტაპი, არა ერთი, არამედ რამდენიმე სტარტაპი, მაგალითად მექანიკური ინჟინერიის მიმართულებით, რაც არის ძალიან საინტერესო მიმართულება, ბიოტექნოლოგიების მიმართულებით ყავს ასევე რამდენიმე ძალიან მაგარი სტარტაპები. ამ შემთხვევაში ფაგების მიმართულებით არ არის, ნავთობის დაბინძურების მიმართულებით არის ერთი და მეორე არის, ასე ვთქვათ, სოფლის მეურნეობის მიმართულებით კარტოფილის ახალი უნიკალური ჯიშების, ინოვაციური ჯიშების გამოყვანა და მსოფლიოში ექსპორტი და ასე შემდეგ. შესაბამისად, გვაქვს საერთოდ ახალი მიმართულებები. გარდა ამისა, მინდა აღვნიშნო, რომ წლევანდელ წელს ჰქონდა განსაკუთრებით ბევრი პარტნიორი, საერთაშორისო პარტნიორი, რაც იმას ნიშნავს, რომ თვითონ ეს პროცესი განსაკუთრებულ ნდობას იწვევს ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებში, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს დაფინანსებით 4 გამარჯვებული სტარტაპი მთლიანად ამერიკის შეერთებული შტატების მხარის დაფინანსებით გაემგზავრება ნიუ-იორკში და გაივლის ეჯაილის და სკრამის ტრეინინგებს და მიიღებს სერტიფიკატს, რაც მნიშვნელოვანი არის მათ ამ სტარტაპების ხელმძღვანელებისთვის, რათა სწორედ დაგეგმონ მათი სტარტაპის განვითარების გზა. ასევე USAID-ის დაფინანსებით 3 სტარტაპი შეირჩა, რომელიც შემდეგი წლის დასაწყისში და ჩვენ ეს მოვითხოვეთ, რომ შემდეგი წლის დასაწყისი ყოფილიყო და არა ეხლავე, გაემგზავრებიან სილიკონის ველში, ერთ-ერთ წამყვან აქსელერატორში US-ში და გაივლიან აქსელერაციის პროცესს, 4-კვირიან აქსელერაციის პროცესს, რაც მნიშვნელოვნად დააჩქარებს მათ განვითარებას. ჩვენ მოვითხოვეთ შემდეგი წლის დასაწყისი, რათა ეხლა მაქსიმალურად კონცენტრირებული იყონ product development-ზე, განავითარონ პროდუქტი და შემდგომ წავიდნენ ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჯერ ადრე არის აქსელერაციის წასვლა, შესაბამისად, მათ აქვს შესაბამისი დრო, რომ მიიყვანონ პროდუქტი იმ კონდიციამდე, რომ მაქსიმალური ეფექტი მიიღონ იმ აქსელერაციის პროგრამისგან, რომელიც იქნება ამერიკის შეერთებულ შტატებში. ასევე ჩვენი პარტნიორი EFC, რომელმაც დააფინანსა ყველა გამარჯვებული სტარტაპის ასე ვთქვათ ტრეინინგი დამატებითი 500 სტარტაპის ექსპერტი ჩამოვა საქართველოში და 20-ვე სტარტაპს ჩაუტარებს ტრეინინგს გაყიდვებში, მარკეტინგში, რაც ყველას ჭირდება აბსოლუტურად. გარდა ამისა, ავსტრიის საელჩომ ტურიზმის სექტორი ცალკე პრიორიტეტულ დარგად გამოაცხადა და 2 სტარტაპი სწორედ აი ამ კონკურსანტებიდან გაემგზავრებიან ავსტრიაში ერთკვირიან ვიზიტზე. შესაბამისად, ჩვენ პარტნიორებთან ერთად ჩვენი საგრანტო პროგრამა კიდევ უფრო ძლიერი ხდება. ეს არის მხოლოდ ერთი საგრანტო კომპონენტი შემდგარი საგრანტო პროგრამა, რომელიც კიდევ ბევრს მოიცავს სამავოდ. ახლა მინდა რომ წინა კონკურსების გამარჯვებულების შედეგები ვნახოთ და მათთვის მიცემული ის 100,000 ლარის გრანტის ათვისების სტატისტიკა გკითხოთ. რას უყურებთ თქვენ? როგორ უყურებთ? რამდენად აღმოჩნდა წინა სტარტაპების მხრიდან სწორად ათვისებული ეს თანხები და რამდენად გავიდნენ ისინი თუნდაც იმ მინიმალურ მოგებაზე, რომელიც შეიძლება მათ ნახონ, ან რამდენად გააფართოვეს თქვა საინვესტიციო შემოდინებები თავიანთ სტარტაპებში. დიახ. ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაა და ჩვენ ყოველდღიური მონიტორინგი გვაქვს, რა თქმა უნდა, თითოეულ სტარტაპთან მიმართებაში შინაარსობრივ თვალსაზრისით, ფინანსურად რა თქმა უნდა, კვარტალური ანგარიშები გვაქვს. არამიზნობრივი ხარჯი თეორიულადაც გამორიცხულია, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველაფრის მონიტორინგი ხდება თანხების ნაწილში. თითოეულ სტარტაპი ხსნის ცალკე საბანკო ანგარიშს, შეუძლებელია ამ საბანკო ანგარიშზე სხვა ფული შევიდეს და გავიდეს გარდა ამ საგრანტო რესურსისა, რომელზეც ჩვენ გვაქვს ცნობა და ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ თუ რისთვის იხარჯება ეს კონკრეტული თანხები და ამას ვამოწმებთ კვარტალური გადარიცხვები ამისთვის არის, რომ მაქსიმალურად შემოწმდეს ეფექტიანობას. რაც შეეხება ეფექტიანობას, ეს უკვე წინასწარ თანხდება თუ რისთვის უნდა დაიხარჯოს, როდესაც
ბიუჯეტი მტკიცდება. მათ შორის ამას განიხილავს ზუსტად საინვესტიციო საბჭო, როდესაც იღებს გადაწყვეტილებას, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კითხვები სწორედ მიდის, თუ როგორ ხდება თანხის ათვისება. ეს თანხა რაში უნდა დაიხარჯოს იმისთვის, რომ საინვესტიციო საბჭომ გადაწყვიტოს რეალურად ამ გუნდს ესმის თუ არა, როგორ უნდა განავითაროს მათი ბიზნესი. იმიტომ რომ თანხის დახარჯვა მათი ბიზნესის განვითარების ერთ-ერთი მთავარი საწინდარია. შესაბამისად, ამ მიმართულებას საინვესტიციო საბჭო ამოწმებს და ჩვენ შემდგომ უკვე ვაკონტროლებთ ზუსტად იმ დადგენილი სცენარის მიხედვით მიდის თუ არა. რა თქმა უნდა, ბიუჯეტის შეცვლა დროის განმავლობაში შეიძლება იქიდან გამომდინარე, რომ შეიძლება ახალი გამოწვევები ჩანდეს, ეს ყველაფერი თანხდება ჩვენთან, ჩვენ გვყავს ასევე საერთაშორისო მენტორები დაქირავებული და მათთან კონსულტაციის შემდეგ ვაძლევთ უფლებას, რომ მოახდინონ კორექტირება ბიუჯეტის, იმიტომ რომ ყველაფერი როგორც წესი ისე არ ხდება, როგორც წინასწარ განსაზღვრავ. როდესაც ბაზარზე გადიხარ, ბაზარი გაჩვენეს, რომ სხვა მიმართულებით შეიძლება. რა შეეხება შედეგების თვალსაზრისით, შედეგების თვალსაზრისით ჩვენ გვაქვს ამ ეტაპზე 12%-იანი ფეილი, რაც არის ძალიან მცირე, მინდა გითხრათ, იქიდან გამომდინარე, ჩვენ დაახლოებით ველოდებით 80-დან 90%-მდე ფეილს, მაგრამ ჯერ დიდი დრო არ გასულა. რაც შეეხება წარმატებებს, ჩვენ თვალშესახები წარმატებები ქონდა ერთ-ერთ სტარტაპთან მიმართებაში, რომელიც არის მაგალითად Influence Georgia, რომელმაც ებრაელებისგან მიიღო ძალიან მსხვილი ინვესტიცია, დაახლოებით 900,000 ლარამდე ინვესტიცია. ასევე ეს 2018 წელს დავაფინანსეთ, წელს დაფინანსებული ერთ-ერთი სტარტაპი, რომელიც არის სტეიკი გუშინ უკვე ოფიციალურად გამოცხადდა, თუმცა ჩვენ წინ ვიცოდით უკვე ეს თემები უბრალოდ გუშინ უკვე ოფიციალურად გამოაცხადეს ეს, რომ მილიონი ევროს ინვესტიცია მიიღეს, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და მთელი ამ პროცესში, რა თქმა უნდა, ჩვენ მივეცით ის პირველი სახსრები, რომელიც საჭირო იყო მათი განვითარებისთვის, ასევე კიდევ ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით პულსარი, რომელიც უკვე ჩვენი დაფინანსების შემდგომ უკვე მათ მოახერხეს და ამერიკაში გადაიყვანეს სეილის ოფისები და ამერიკულ კომპანიებზე გავიდნენ და იქ კიდე დამატებით ინვესტიციები აიღეს და ეხლა მოგმართეს კიდე ახალ საგრანტო პროექტ 650,000 ლარის პროგრამის ფარგლებში, ასევე მინდა გამოვყო ფაგების მიმართულება, რომელმაც ასევე მოახერხა, რომ 650,000 ლარის კერძო ინვესტიცია აიღო და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის ჩვენს მიერ პირველ ეტაპზე დაფინანსებული სტარტაპები. ეს არის ის სტარტაპები, რომელსაც რეალურად მცირე რაოდენობას, მაგრამ დიდი ინვესტიციებით და დიდ ბაზარზე გასვლის პოტენციალით, რაც აბსოლუტურად ყველა სტარტაპს აქვს, დააკომპენსიროს სწორედ იმ ფეილის, ასე ვთქვათ, პროცენტი, რომელიც არის საკმაოდ მაღალი მთელ მსოფლიოში. სწორედ ამიტომ ყოველთვის თქვენს ეთერში ძალიან ბევრჯერ მithქვამთ და ნებისმიერ ეთერში და ნებისმიერ შეხვედრაზე ამას ვაჟღერებთ, რომ ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ეს ინოვაციური იდეა იყოს გლობალური ბაზრისთვის მზად. არა საქართველოს ბაზრისთვის, იმიტომ რომ იმ 10%-ს რომელიც წარმატებული გახდება, უნდა კონდეს პოტენციალი, რომ დააკომპენსიროს სახელმწიფოს გაწეული ხარჯები და სახელმწიფო ეკონომიკაში შემოვიდეს დიდი ფული, რაც სწორედ იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფოს ხარჯი გადასახადების გადამხდელების მიერ ბიუჯეტში შეტანილი თანხებით დაფინანსებული სტარტაპები მნიშვნელოვანია ისევ მათი განვითარებისთვის და ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის. იმედი გვექნება შესაძლებლობა ახლოს მოულში კიდევ უფრო მეტი ასეთი წარმატებული პროექტის შესახებ ვისაუბროთ. მე წარმატებას ვუსურვებ თითოეულ იმ სტარტაპს, რომელიც განაცხადების ეტაპზე თუ უკვე ფინალურ ეტაპზე საკუთარ პროექტებს გთავაზობ და პრინციპში სთავაზობ საზოგადოებას. ფინალურ ეტაპზე მე დავამატებდი, რომ ეხლა ვინც არ იყვნენ ფინალურ ეტაპზე გადასულები და მათ ვერ გაიმარჯვეს იმ 21-ვე სტარტაპს ჩვენ ოქტომბერშივე ბუტკემპს გავუკეთებთ, იმიტომ რომ მათ გაიაზრონ თუ რა მთავარი შეცდომები დაუშვეს, აქაც კვლავ უცხოელი ექსპერტები დამატებით იმუშავებენ ამ ადამიანებზე, იმიტომ რომ მათ არ გვინდა რომ მიატოვონ თავიანთი ინოვაციური იდეები. კონკურსები გრძელდება, მათ ხელახლა შეუძლია შემოიტანონ უფრო ძლიერად და შესაბამისად აი ამ პროცესს მუდმივად ისევ გავაგრძელებთ. შემდეგშიც ვერ გამარჯვებულებსაც კვლავ ჩაუტარებთ ბუტკამპს, რომ ბანაკს, რომ მათ კიდევ უფრო ეტაპი იყოს მათთვის ახალი გამოწვევა, რომელიც კიდევ უფრო გაზრდის შესაძლებლობებს. წარმატებას გისურვებთ. უფრო მეტი სტარტაპის პოვნის. და დიდი მადლობა თქვენ ჩვენ თემის ესე აქტიური გასუქებისთვის. პირიქით, ყოველთვის საინტერესოა სიახლეებზე საუბარი, მით უმეტეს, როდესაც ასეთ თემებზე ვსაუბრობთ. მადლობა ავთანდილ კასრაძეს, ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ხელმძღვანელი იყო ჩვენთან ერთად.
დავიწყე საუბარი იმით, რომ ზაფხულში კუთვნილშობილება გამოვიყენეთ და მტკივნეული თემა ახოვეთ, თუმცა ზაფხული დასრულდა და მასთან ერთად საშუალებო პერიოდიც რომ მიიწურა, ეს მსოფლიო მასშტაბით ყველასთვის ერთია. ეს ფაქტი განსაკუთრებით ნეგატიურად ტურისტულ სექტორზე აისახება, თუმცა ტუროპერატორები არა ტურისტულ სეზონზეც ეძებენ გამოსავალს და ვინც ეძებს ის პოულობს კიდეც. ამისთვის კი საჭიროა შეირჩეს სწორი დრო და ადგილი. როგორ იზიდავს ევროპული ტუროპერატორები, როგორ იზიდავენ ევროპელი ტუროპერატორები ტურისტებს არა ტურისტულ სეზონზე და თან ნაკლებად ცნობილ და მონახულებად მიმართულებებზე მარიამ ადამია მოაგროვა ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია. საზაფხულო შვებულება უკვე დასრულებულია. მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში ადამიანები უბრუნდებიან სამსახურს და მოგზაურობას ერთი წლით ან ნახევრით მაინც ემშვიდობებიან. რას ნიშნავს ეს ევროპის ტურიზმის სექტორისთვის? იმ დროს, როდესაც 25 მილიონზე მეტი ევროპელია ტურიზმის სექტორში დასაქმებული, ხოლო ევროკავშირის მთლიანი შიდა პროდუქტის 10% სწორედ ამ დარგზე მოდის. ამიტომაც ასეთ დროს მცირე და საშუალო მოთამაშეებისათვის ახალი პროდუქტებისა და მიმართულებების შემუშავება სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ხდება. განსაკუთრებული მზადება არატურისტული სექტორისთვის საერთაშორისო მოგზაურობის სფეროში ჩართულმა სააგენტოებმა უკვე დაიწყეს. მთავარ სამიზნედ კი ჩინეთი არჩიეს და ინოვაციური გზებით არეკლამებენ არასეზონურ პერიოდში ისეთ მიმართულებებს, რომლებიც ნაკლებად ცნობილია ამ ქვეყნებისთვის. ასე მაგალითად, ჰოლანდიურმა მულტიმედიურმა პლატფორმამ Newformerმა, რომელიც სპეციალიზირდება ანიმაციურ გრაფიკზე და ვირტუალურ რეალობაზე, გასულ წელს გიგანტური სამგანზომილებიანი შოუ მოაწყო ჩინეთის ქალაქ ნიანში და აჩვენა მოსახლეობას მასალები ევროპის სხვადასხვა ქვეყნებისა და ადგილების შესახებ წელიწადის სხვადასხვა, მათ შორის ნაკლებად ტურისტულ პერიოდში. შედეგად კი ჩინეთში მილიონობით ადამიანი დაინტერესდა ევროპაში მოგზაურობით და მთელი წლის განმავლობაში რეკორდული მაჩვენებლები დაფიქსირდა ტურისტების, რადგან ყველაზე მეტი კი რა თქმა უნდა ჩინეთიდან იყო. თუმცა აქ გამოიკვეთა კიდევ ერთი პრობლემა და ნაკადის მკვეთრი ზრდა ბევრი საკულტო ქალაქისთვის, ისეთებისთვის როგორებიცაა მაგალითად ვენეცია, ბარსელონა და ამსტერდამი სერიოზულ ტვირთად გადაიქცა. ქალაქები ვერ უძლებდნენ ამხელა დატვირთვას და ხელისუფლების წარმომადგენლებმა გარკვეული რეგულაციები შეიმუშავეს, მათ შორის აიღეს ამსტერდამში ცნობილი მონუმენტი, აიემ ამსტერდამ და გაზარდეს სითი ტაქსები. ტუროპერატორებმა კი ამ შემთხვევაში ახალი მიმართულება აერჩიეს და სამიზნედის ქვეყნები და ადგილები შეარჩიეს, რომლებიც ევროპაში ნაკლებად მონახულებადი და ცნობილია მასისთვის. როგორც ექსპერტები აღნიშნავენ, ყურადღება უნდა გამახვილდეს ასეთ დროს ინდივიდუალურ ტურისტებზე, რომლებიც ეძებენ ახალ და უნიკალურ ემოციებს, გამოცდილებებს და შემდეგ მათ უზიარებენ მეგობრებს სოციალური ქსელის მეშვეობით. რაც მთავარია, ინფორმაცია გარდა ინგლისურისა იმ ენაზეც უნდა იყოს ხელმისაწვდომი ადამიანებისთვის, სადაც ის კეთდება. ამ მიმართულების ეფექტიანობას კი ტუროპერატორები უკვე მომავალ წელს დაითვლიან. უშინდელი ვაჭრობის შედეგად ამერიკული დოლარი გაუფასურდა და 2 ლარი და 96 თეთრი შეადგინა. 1 დოლარის ფასმა გამყარდა ევრო და მის შესაძენად 3 ლარი და 28 თეთრი დაგჭირდება დაახლოებით. 2019 წლის აგვისტოში საქართველოში საცხებ საფოხი მასალების იმპორტმა 1,6 ტონა შეადგინა, რაც 2,1 ტონით ნაკლებია ივლისის მაჩვენებელს თუ შევადარებთ. არაბულმა დაბალბიუჯეტიანმა Air Arabiam კი საქართველოს მიმართულებით შესაძლოა ახალი ლოკაციებიდან ციფრინოს. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის მიერ მიღებული გადაწყვეტილებით 2013 წლიდან 2019 წლის 30 ივლისის ჩათვლით მოქალაქეებისათვის ჩამოწერილი თანხების ოდენობამ 16 მილიონ ლარს გადააჭერბა. კომისიის მიერ შემუშავებული მომსახურების ხარისხის სტანდარტების დარღვევის გამო კომპანიების მიერ მოქალაქეებისათვის გადახდილი კომპენსაციების ჯარიმა კი 5 მილიონ ლარზე მეტია. ენერგეტიკისა და წყალმომარაგების სექტორებში მომხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ ირინა მილორავამ კომისიის 2013-2019 წლების საქმიანობის ანგარიშის პრეზენტაციისას დეტალურად ისაუბრა. მისი განმარტებით ელექტროენერგეტიკის, ბუნებრივი გაზის და წყალმომარაგების სექტორებში მომსახურების ხარისხის გაუმჯობესების და მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიზნით არაერთი პროექტია განხორციელებული, მათ შორის ამოქმედა მომსახურების ხარისხის წესები. სამივე სექტორისათვის დაინერგა ელექტრონული მონიტორინგის სისტემა და დაიწყო მისტიური მომხმარებლების პროექტი. ამით ირინა მილორავამ შეაჯამა მისი საქმიანობის პერიოდი, როდესაც ის სემექს ხელმძღვანელობდა. სად მიდის თავად ირინა მილორავა, ვინ შეითავსებს თავმჯდომარის უფლებამოვალეობებს 16 სექტემბრიდან იქამდე ვიდრე მისი შემცვლელი ოფიციალურად დასახელდება. ამაზე სემექის ჯერ კიდევ მოქმედი თავმჯდომარე დაზუსტებულ პასუხს მედიას ვერ სცემს.
ერთი რაც შემიძლია გითხრათ, რომ ჩემი სამომავლო საქმიანობა კომისიას არ უკავშირდება. ჯერჯერობით არ მაქვს გადაწყვეტილი, სად გავაგრძელებ მუშაობას, თუმცა ეს მაღალი ალბათობით იქნება ისევ ენერგეტიკული სექტორი, ვინაიდან 2002 წლიდან ვარ ამ სექტორში და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო ეტაპი იწყება და ამ პროცესში შესაძლებელია კარგი და საინტერესო საქმის მონახვა. ეს სამწუხაროდ არის ხარვეზი კანონმდებლობაში, ქვორუმი რჩება, იმიტომ რომ კომისიის 4 წევრი არის ადგილზე და შესაბამისად ქვორუმის პრობლემა არ იქნება, მაგრამ თავმჯდომარესთან დაკავშირებით კანონმდებლობა არაფერს არ ამბობს, ვინ შეასრულებს თავმჯდომარის არყოფნის შემთხვევაში თავმჯდომარის მოვალეობას, თუმცა თავმჯდომარე არის მნიშვნელოვანი ფიგურა, იმდენად რამდენადაც ადმინისტრაციულ ფუნქციებს ახორციელებს თავმჯდომარე, ამიტომ ძალიან სწრაფად იქნება ეს პროცესი დასაწყები, რომელიც იწყება მთავრობიდან და სრულდება პარლამენტში, რომ წარდგენილი იქნეს კანდიდატურა და პრეზიდენტის ადმინისტრაციის, ასე ვთქვათ, გავლით მივიდეს პარლამენტამდე შესაბამისი კანდიდატურა. ერთ-ერთი ვერსიით ირინა მილორავას შემცვლელი შესაძლოა სემეკის საბჭოს მოქმედი წევრი და დედაქალაქის ყოფილი მერი დავით ნარმანია იყოს. თავად ნარმანია ამ შესაძლებლობას არც უარყოფს და არც ადასტურებს, თუმცა შეთავაზების არსებობის შემთხვევაში პასუხისმგებლობაზე უარს რომ არ იტყვის, ეს გუშინდელი კომენტარიდან გამოჩნდა. კულუარებში საუბრობენ, კონსულტაციები ამ საკითხთან დაკავშირებით მიმდინარეობს, თუმცა რა გადაწყვეტილება იქნება ამ საკითხთან დაკავშირებით ეს მოგვიანებით გახდება ცნობილი და რასაკვირველია თქვენ ამის შესახებ შეიტყოთ. თუ ახალ შემთხვევაში ჩვენზე ადრე იგებთ ხოლმე ინფორმაციას, ასე რომ არც ეს გამოგეპარებათ. იმ შემთხვევაში თუ იქნება გადაწყვეტილება მიღებული, მე მზად ვარ, რომ გაუძღვე მარეგულირებელი კომისიის სახელმწიფოს. თბილისის მოქმედი მერიც აქტიური იყო გუშინ მედიასთან დედაქალაქის არჩეული მმართველის ინფორმაციით 16 სექტემბრიდან ჭავჭავაძის გამზირი ნაწილობრივ გაიხსნება. გუშინვე კახაკალაძემ და ლიეტუვას საგარეო საქმეთა მინისტრმა მთაწმინდის რაიონში ჭონქაძის ქუჩაზე ვილნიუსის რეაბილიტირებული სკვერი გახსნეს. დედაქალაქის მერის განცხადებით სკვერის გახსნა ქვეყნებს შორის არსებული ურთიერთობის და მეგობრობის გამოხატულებაა. ბათუმში კი მალე ელექტროავტობუსები მოძრაობის ბათუმის წყლის ინფორმაციით ელექტროავტობუსების შეძენასთან დაკავშირებით ხელშეკრულება შეფასე ბათუმის ავტოტრანსპორტსა და კომპანია ბელკომუნალს შორის უკვე გაფორმდა საერთაშორისო ტენდერში გამარჯვებული კომპანია სატენდერო პირობების თანახმად 8 ერთეული ელექტრობუსის მოწოდებას უზრუნველყოფს. სატენდერო თანხა კი 3.777.000 ევროს შეადგენს. პროექტისათვის აღმოსავლეთ ევროპის ენერგოეფექტურობისა და გარემოს დაცვის პარტნიორობის ფონდმა, რომლის უმსხვილესი დონორებიც ევროკავშირი და შვედეთი არიან, 1.5 ევროს გრანტი გამოყო, დარჩენილი თანხა კი EBRD-ის შეღავათიან სესხს წარმოადგენს. ელექტროავტობუსების დაფინანსების კუთხით პროექტი პირველი არის, თუმცა ფონდისთვის საქართველოში პირველი პროექტი არ გახლავთ, ის კავკასიაში საქართველოს ირჩევს ამ შემთხვევაში პირველ პარტნიორად. უხეანში რადიოქალაქის პროექტზე თბილისის მერის მიერ გამოცხადებული აუქციონი დასრულდა. საწყისი საპრივატიზებო საფასური 22.798.492 ლარი იყო. აუქციონში მონაწილე ერთადერთი კომპანიის მიერ შეთავაზებულმა თანხამ კი 23.323.169 ლარი შეადგინა. გამარჯვებული პირი თავის მხრივ ვალდებულია საკუთრებაში გადაცემულ უძრავ ქონებაზე განახორციელოს პროექტი თანდართული კონცეფციის შესაბამისად. ამ კონცეფციაში ცვლილება დასაშვებია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მხარეები ამაზე ერთობლივად შეთანხმდებიან. დოკუმენტის მიხედვით კი გამარჯვებულმა კომპანიამ $8 მილიონი საინვესტიციო ვალდებულება ხელშეკრულების გაფორმებიდან 4 წლის ვადაში უნდა განახორციელოს. თბილისის მერიამ ვარკეთილში მრავალფუნქციური სპორტული ცენტრის მშენებლობაზე ტენდერი ახლიდან გამოაცხადა. შესყიდვის სააგენტოს ვებგვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციით, წინადადებების მიღება 26 სექტემბერს დაიწყება და ის 1 ოქტომბერს დასრულდება. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 12.849.709 ლარია, მაშინ როცა წინა ტენდერის მიხედვით სავარაუდო ღირებულება 11.904.772 ლარს უტოლდებოდა. ამასობაში კრისტალბეტმა აქციის ხელი 8 კვირის გამარჯვებულები დააჯილდოვა. 24 მონაწილემ კომპანიისგან 24 ახალი Range Rover-ი მიიღო. დაჯილდოების ცერემონიალის დეტალები კი შეგვიძლია მცირე სიუჟეტში ვნახოთ. სულ ვივლი მწვანეზე რა.
თეიმურაზ მარტიაშვილის ოცნება ასრულდა. ის 24 იღბლიანიდან ერთ-ერთია, ვინც კრისტალბეთის გრანდიოზულ გათამაშებაში 2019 წლის Range Rover-ი მოიგო. Range Rover-ის ვენაცვალე კრისტალბეთს დიდი მადლობა. სუ რა ვიცი, გახარებული ვარ ძალიან. ჩემი ოცნება ასრულდა ცხოვრების. გრანდიოზული აქციის ცხელი 8 კვირის გამარჯვებულების დაჯილდოების ცერემონიალი კრისტალბეთმა ფორდის ცენტრში გამართა. ცერემონიალის დასრულების შემდეგ კი გამარჯვებულები კუთვნილი ავტომობილებით საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში უკვე გაემგზავრნენ. ეს იყო ძალიან ემოციური ვაკვია. იმიტომ დღევანდელ ვითარებაში ამ მანქანის მოგება ადამიანისთვის ძალიან მაგარი საჩუქარი. ერთ-ერთმა ისიც ვთქვა, რომ დაალაგდა ცხოვრება. ეს ბიჭი აქ იყო დღეს ახალგაზრდა კაცი მიიღო მანქანა. რავი, ბევრ რამე შეიძლება ალბათ ცხოვრებაში მართლა. რავი, ყველას მინდა მივლოცო და წარმატებები უსურვო. აქცია 17 ივნისიდან დაიწყო, რომელშიც ჩართვაც ნებისმიერ მომხმარებელს შეეძლო. ამისთვის კრისტალბეთის მომხმარებლები კვირის დასაწყისიდან გარკვეული პირობების გათვალისწინებით დებდნენ ბილეთებს სპორტში, აქტიურად ერთვებოდნენ მაგიდის თამაშებში, ატრიალებდნენ სლოტებს, თამაშობდნენ ლაივ კაზინოს, პოკერსა და ჯეტიქს. შედეგად კი აგროვებდნენ ბილეთებს ყოველკვირეული გათამაშებისთვის. რო დამირეკეს და წავედი როგორ იცი რომ მანქანა სადღაც ბინა სადღაც ფულია და ნომრების არჩევა რო იყო და ნუ მე უკვე ძალიან დავტანჯე მე მგონი დიმა და ნუ 1-დან 24-მდეო და ნუ მე ვთხარი 22 თუ შეიძლება და კიო და თქვენ მოიგეთ წითელი Range Rover-იო და აი მე არ არსებობს მეთქი მაშაყირებ თქო იმიტომ რომ ისეთი ემოცია და ის მქონდა რომ ეხლაც ემოციებში ვარ. ბილეთი მქონდა დაგროვებული. მაგრამ არ ვიცოდი იმ დღეს თუ იყო გათამაშება, ანუ ჩემ საქმეზე დავმოძრაობდი. ხო და რავი ემოცია იყო ძალიან გახარებული ვარ. კრისტალბეთში მომხმარებლებისთვის სხვადასხვა ტიპის აქციებისა და გათამაშებების დაწყებას მომავალშიც აანონსებენ. მიმდინარე წლის 1 იანვრიდან ბიზნესს მძიმე მავნე და საშიში პირობებიან სამუშაოებზე მუშაობის პერიოდში დასაქმებული ადამიანების უბედური შემთხვევების საკუთარი ხარჯებით დაზღვევა დაევალათ. თუმცა, მიუხედავად ამ ვალდებულებისა, სადაზღვევო სექტორი აღნიშნავს, რომ სისტემა მაინც ვერ მუშაობს. რა ხარვეზები რჩება კანონში და რის დაზუსტებას ითხოვს ინდუსტრია, დეტალებზე სასაუბრო დაზღვევის ასოციაციის ხელმძღვანელს დევი ხეჩინაშვილს უმასპინძლობთ. სტუდიაში თათია ჩეფიჩაძე გვერდება და სწორედ მასთან ერთად ვისაუბრებთ საქმიანი დილის ამ ნაწილში. თათია, მოგესალმებით. მოგესალმები ბატონ დევის დილაშვილისა. მადლობა ბატონ დევის სტუმრობისთვის, თუმცა მანამდე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ კანონის ამოქმედებამდე ბიზნესი დამატებით ხარჯებზე საუბრობდა და ამბობდა, რომ ახალი ვალდებულებები მათ ტვირთად დააწვევოდა, ასევე არსებობდა რისკი, რომ კერძო სექტორი გაზრდილ ხარჯებს დასაქმებულთა რაოდენობის ან მათი სახელმწიფო სარგო შემცირების ხარჯზე დააკომპენსირებდა. რა მივიღეთ ჯამში, როგორი 6 თვის შედეგები, როგორც უკვე აღნიშნეთ, ამაზე ბატონ დევისთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. ბატონ დევი, გამართლდა თუ არა ის მოლოდინები, რაზეც თქვენც აკეთებდით აქცენტს და რასაც მეორე სრულ კომპანიებიც ამბობდა. რა შედეგია 6 თვის პრინციპში უფრო მეტიც გავიდა უკვე ამ დროისთვის, რა ტიპის სადაზღვევო პაკეტი რა? პირველმა კანონმდებლობამ ამ თვალსაზრისით, რომელიც არის ფილოსოფიურად, ესე ვთქვათ, ევროპული კანონმდებლობა, რომ შრომა უნდა იყოს დაცული, მოითხოვა, რომ დააზღვიეთ ეს რისკი, რომელიც ყოველთვის არსებობს საშიში საწარმოებში. ოღონდ არ განსაზღვრა ის დაზღვევის მოცულობა, რაც ითვლებოდა საკმარისად იმისათვის, რომ დაცული ყოფილიყო მშრომელი. ამიტომ კომპანიებმა იყიდეს ის დაზღვევა, რასაც თვლიდნენ საჭიროდ და ზოგმა და ბევრმა წმინდა ფორმალურად, რომ ეს კანონის მოთხოვნა შეესრულებინა. ზოგმა პასუხისგებლობით მიუდგა ზოგი და მართლა იყიდეს ისეთი დაზღვევები და ამ ნახევარი წლის თუ მეტის განმავლობაში მოხდა არაერთი სადაზღვევო შემთხვევა, სადაც მათ შორის ნორმალური ანაზღაურებები მიიღეს, კომპენსაციები მიიღეს ადამიანებმა. მაგრამ თვითონ მთავრობამაც დაინახა, რომ ეს ხარვეზია და უკვე თებერვალში ახალი კანონის რომ მიიღეს ამ საშიში საწარმოების და შრომის დაცვის შესახებ, იქ უკვე დაევალა ჯანდაცვის სამინისტროს რომ შეიმუშაოს ის მინიმალური სადაზღვევო პირობები, რომელიც უნდა ქონდეს ყველას. ეხლა უკვე იქმნება სამუშაო ჯგუფი, ფაქტიურად პროცესში ვართ. ამისი მე ვფიქრობ, ამ კვირაში სამუშაო ჯგუფები ჩამოყალიბდება, ამ სამუშაო ჯგუფში შევლენ როგორც მთავრობის წარმომადგენლები, ასევე შევა დამსაქმებელთა, პროფკავშირები, სადაზღვევო ინდუსტრია და უცხოელი ექსპერტები და ეს მინიმალური პირობები უნდა შევაჯეროთ. რა იქნება მინიმალური ლიმიტები, რომლებიც იქნება სავალდებულო, რომ
საშიშ პირობებში მომუშავე ადამიანებს ყველას კონდეს ესეთი დაფარვა. უნდა რასაკვირველი უნდა დაბალანსდეს ეს დამსაქმებელთა მხარესთანაც, რომელმაც ეს ტვირთი უნდა ფინანსური ტვირთი უნდა იტვირთოს, პროფკავშირებს ექნება თავიანთი სიტყვა სათქმელი და როგორც არის ესეთი ტრიპარტისტული. ბატონო, დამსაქმებლები აცხადებდნენ, რომ იყვნენ თანახმად თანამონაწილეობაზე, მაგრამ არა სრულ დაფარვაზე. მეორეს მხრივ, დასაქმებულებს ბევრი ტვირთი დააწვათ ბოლო პერიოდში, იგივე საპენსიო სქემაში მონაწილეობა, ასე შემდეგ, ძალიან ბევრი უარს აცხადებდა, თქვათ, თავისი სურვილით. აი, რა შეიძლება იყოს გამოსავალი? ადრე ჯანდაცემის ამბობდა, რომ დაელოდებოდა ბაზარს და თვითონ განსაზღვრავდა. თვითონ ნახეთ რომ ნაკლოვანია, ანუ ის რაც იყიდა ბაზარმა თვითონ ეთყობა არასახავს იმ საჭიროებას კომპენსაციის, რომელიც იქნება. ანუ აუცილებლად იძულების წესი თუ მას თქვა ეს იძულების წესი ახლა ცუდი სიტყვაა, ჩვენ ვეწინააღმდეგებით ყველაფერს სავალდებულოს. მთელი მსოფლიო არის წესებზე აგებული, მათ შორის სავალდებულო დაზღვევებზე. წესების მიხედვით რაღაცა ფასი დგება, ხო? ანუ როცა არა, ფასი არ დგება. პირობა დგება. მინიმალური ფასით, აი ძალიან პირობითი რო ავიღოთ, თქვათ მინიმალური სიმბოლური სადაზღვევო პაკეტები, რომელზეც თქვენ საუბრობთ, რომ იყო ნაწილი კომპანიების მხრიდან არჩეული ღირდა 1 ლარი, აი პირობითად რამდენით შეიძლება გაძვირდეს ის სტანდარტი, რომელიც იქნება ნორმალური სადაზღვევო პირობების შემცველი. მე ძალიან მიგჭირს ამის თქმა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნიუანსია შიგნით. ჩვენ თვითონ ყველა კომპანია ცალკე ლავირების თქო საშუალებას დაიწყებს, იმიტომ რომ ლავირებაზე არა, მაგალითად უმნიშვნელოვანესი საკითხი, რომელიც ფასს მნიშვნელოვნად განსაზღვრავს, იქნება თუ არა მაგალითად იმ შემთხვევაში რომ მიიღო მშრომელმა ისეთი დაზიანება რომელიც მას შრომის უუნაროს ხდის მთელი ცხოვრების განმავლობაში აქედან პენსია. აი ესეთი საკითხები არის და ეს პენსია რამხელაა, თქვათ არის დღევანდელი ხელფასის 50% თუ ასე შემდეგ. ჩვენ ვართ მომხრე იმ მიდგომის, რომ ეტაპობრივად შევიდეს ეს ძალაში. ანუ პირველ ეტაპზე მე ვფიქრობ, რომ კარგია, რომ გართულებული თემები იყოს ნაკლები, მათ შორის რომელიც რეგულატორულად მნიშვნელოვან დაზუსტებას საჭიროებს, იგივე სადაზღვევო სფეროში რეზერვები უნდა შექმნა ამის და ასე და რაღაცა 2-3 წლის განმავლობაში საბოლოოდ დაალაგდეს ის მინიმალური დონე, რომელიც არსებობს მთელ განვითარებულ მსოფლიოში. სხვანაირად გითხავთ, მაშინ ბიზნესისგან გითხავთ, რამდენით აქვს, აი რა კომპონენტები შეიძლება პირველ ეტაპზე ძალაში შევიდეს, რომ რამდენით შეიძლება მათი ხარჯი მაქსიმალურად იყოს გაზრდილი. ხარჯი გაზრდილი რაღაცასთან შედარებით, ხო? ეს მინიმალურ პაკეტთან შედარებით. ამიტომ ვიღებ სიმბოლურ 1 ლარს, სიმბოლურ ლარი, არა, მე მინდა გითხრათ, რომ 1 ლარი ეს ისეთი იოლი თემაა, მაგრამ მარტივ გამრავლებისათვის არა, შეიძლება იყოს გაჩნია იმ პაკეტიდან გამომდინარე, შეიძლება იყოს 2 ლარი, შეიძლება იყოს 3 ლარი. ეს არ არის 20 ლარი. ხო, ეს ნამდვილად ესეა. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ 2-3 წელიწადში, როდესაც ეს მთლიანად დაალაგდება, მათ შორის ნიშნულოვანი პასუხი, ნიშნულოვანი ამბები, მართლა თუ მოხდა ადამიანის ინვალიდიზება, ხო? უნდა კონდეს თუ არა მაგას მთელი ცხოვრება ამ დიდი, ბევრი წელი ანაზღაურება თავისი ბოლო ხელფასის შესაბამისი თუ რაღაც. ეგეთ საკითხები გადასაწყვეტია და ამიტომ მე ფასზე ლაპარაკი ძალიან მიჭირს და არასწორია. არა, ფასის დასახელებას არ გთხოვთ, მე ხარჯის დაახლოებითი ზრდის კოეფიციენტი მინდა რომ გავიგო. დღეს ხარჯი არ აქვს. დღეს მოდი ესე ვთქვათ, აი იმ სიმბოლური ვინც იყიდა, ჩათვალე ხარჯი არ აქვს. თუ გადაიხადა წელიწადში თქვათ აი სიმბოლური ვინც იყიდა 5 ლარი და 10 ლარი ადამიანში, ხო, ეს ჩათვალე რომ ხარჯი არ არის. ეს არის ფარატინა ქაღალდი და ფარატინა ქაღალდის ფასება, ხო, ვერ მეტყვით ეხლა რომ ადამიანი ამას გეკითხებით რომ ამ ფარატინის სწორ ფორმულირებას, ანუ ფარატინა რომ არ იყოს ეს ფარატინა რომ არ იყოს, რასაკვირველია, რამდენით 5 ლარი შეიძლება გაიზარდოს 20-მდე, მაგრამ ესეც 20 ლარია წელიწადში. და ასე რომ ამაზე ლაპარაკი სერიოზული იმაზე რომ ეს არის დიდი ტვირთი, ვფიქრობ რომ არასწორია, ეს არის ის ტვირთი,
რომელიც მოწესრიგებულ შრომით ურთიერთობებს თან ახლავს. ბატონდევი, ამ 20 ლარიდან რამდენი იქნება ირაზე მიდის საუბარი თუ გაქვთ ამ ეტაპზე ჩამოყალიბებული 20 ლარიდან რამდენი იქნება ბიზნესს და თქვა დასაქმებულის მონაწილეობა. დღევანდელი მიდგომით არავითარი დასაქმებულის მონაწილეობა აქ არ ხდება. დღევანდელი კანონმდებლობა ამას უყურებს ესე, რომ ამას თლიანად იხდის ბიზნესი. რომელიც აცხადებდა, რომ არ იყო თანახმა სრულ თანამონაწილეობას და ხოლოდ ბიზნესით ხო ვალდებულია ხარჯებთან შედარებით უიდაოს და ივაჭროს. ეს ჩვეულებრივი ამბავია. თუმცა გამოსავალს როგორც წესი პაულობენ ხოლმე თავშეც თქვა დასაქმებულების ან გათავისუფლებაში ან რაღაც ხელფასისფლებაში და ამის ხარჯზე კომპენსირებაში. დიდი ფინანსური ტვირთია სავალდებულო პენსია, ხო? და მე არ ვიცი რა, ეხლა კარგი შეფასება არ მინახია, მაგრამ მე არ გამიგია შემთხვევების მნიშვნელოვანი რაოდენობის, სადაც მაგალითად მოხდა ხელფასების შემცირება, იმიტომ რომ პენსიო ასე რომ მე მგონია ეს მაინც უფრო თეორიული მოსაზრებებია, პენსიასთან შედარებით ეს რასაკვირველია გაცილებით უფრო მცირე ხარჯია, მე საერთოდ არ მგონია რომ ეს ხარჯი იყოს იმ კომპანიებისთვისაც კი, რომელსაც მასობრივად ეხება ეს ხო, ვთქვათ, მაღაროელებისთვის, ასე შემდეგ შენებლობა და რაღაცა, რომ ეს იყოს ტრაგიკული ტვირთი და მნიშვნელოვანი ტვირთი, მაგრამ ამაზე იქნება დავა, ამაზე დავა იყო იქამდეც, ხო? არის პროფესიული კავშირები, რომელიც ამას მონაწილეობენ, სწორედ აი ვთქვათ, ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაცია ძალიან აქტიურია, თვითონ დამსაქმებელთა კავშირი ძალიან აქტიურია. ჩამოყვანილი ყავთ სოფლიო შრომის ორგანიზაციის ექსპერტები და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ერთი რამე უნდა გვესმოდეს. მომავალი ჩვენი ევროპასთან მიმართებაში და განვითარებულ სამყაროსთან მიმართებაში, სადაც შრომა დაცული და კომპენსირებულია. ხო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აქამდე სულ იყო ის, რომ ჩვენი შრომა, შრომის კოდექსი და ასე შემდეგ დაცულია, მაგრამ კომპენსირებული საერთოდ არ იყო. ეხლა ეს კომპენსაციის მეორე საკითხიც დგება სწორედ ისე, როგორც კანონი ითხოვს, ამას ადაპტირება მოგვიწევს ჩვენ ყველას, მათ შორის მშენებლებსაც, მაღაროელებსაც და ასე შემდეგ. ბატონდევი, ახალ ჯანდაცვის მინისტრთან გქონდათ შეხვედრა სადაზღვევო ინდუსტრიას, რა გზავნილებით წამოვიდა მათგან, რა იგეგმება სექტორში, ახალი პროდუქტები თუ იქ და შეთავაზებული ჩვენ ტურისტების სავალდებულო დაზღვევაზე საუბრობდით ერთ-ერთს მიღმა, ამასაც რომ გითხრათ ორი სიტყვა რა. იქ სწორი პრიორიტიზაცია მოხდა, ფაქტიურად ეს ყველაზე მოკლევადიანად უნდა გადაწყდეს ეს საკითხი, რაზედაც ჩვენ საუბრობთ, იმიტომ რომ კანონი აძლევს ჩარჩოს დროისას. ფაქტიურად მე ვთვლი, რომ სექტემბერში უნდა დასრულდეს დიდწილად ეს მოლაპარაკებები, მე ეს უნდა ბიზნესმაც გაიგოს, ყველამ გაიგოს და ნოემბრიდან მაინც გაყიდვები დაიწყოს, რომ ყველამ ახალი წლიდან ახალი პაკეტები წლისთვის ყველამ შეძლოს იმ ახალი პროდუქტის ყიდვა. მე დარწმუნებული ვარ, რომ მაქსიმალურად იქნება ყველას ინტერესები შეჯერებული. ამ თვალსაზრისით არის რამოდენიმე საკითხი, რომელიც აგრეთვე მნიშვნელოვანია, ეს არის ტურიზმი. ახლა ჩვენ ვიქეცით დიდი ტურისტული შემოდინების ქვეყნად და უკვე ის ამბავი, რომ ძალიან ბევრი ტურისტი, ძალიან ბევრი ქვეყნიდან, რომელიც ჩვენთან ჩამოდის, ფაქტიურად დაზღვევა ჯანმრთელობის ხარჯების არ აქვთ. მერე ჩვენ სისტემას აქ ექნება პრობლემა, იწყება ევაკუაციიდან, როდესაც თაში და იმაში რაღაცა ტრავმები ისე დამთავრებული, თქვათ იგივე ავტოსაგზაო შემთხვევებით, რომელიც ხდება და რომელშიც უცხოელი ტურისტები ათობით სამწუხაროდ ზიანდება, რომელსაც არ აქვს არანაირი დაზღვევა და არც ფული ჯიბეში და ამიტომ ეს უკვე ჩვენ კლინიკებს აწვება. ანუ ადგილობრივი განიხილება, რომ აუცილებლად ქართული დაზღვევით იყვნენ ტურისტები. არ ამგონია, რომ ეს არ იქნება შესაძლებელი. მე ვფიქრობ, რომ რეალობა არის ის, რომ მოთხოვნილი იყოს, რომ რაღაცა ლიმიტების ფარგლების, აი როგორც ახლა თქვენ რომ მიდიხართ ხო საზღვარგარეთ, ანუ სამგზავრო დაზღვევას შეიძლება ვიძენ, მაგრამ ეს არის ადგილობრივი კომპანიისგან არა, რატო თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ გერმანული კომპანიისგან, როცა გერმანიის სახვალ. აქ თავარი არის რომ ლიმიტები იყოს ადეკვატური იმ სამედიცინო ხარჯების, რომელიც არის იმ ქვეყანაში. ხო, ითხოვენ რაღაც 50000 ევროიანი დაზღვევა უნდა კონდეს. ეხლა ეს 50 დაზღვევა იქნება ქართული კომპანიის თუ ევროპული კომპანიის, ამას არავინ არ გთხოვს. ფაქტია, რაღაც აი ესეთი სისტემა უნდა ჩამოყალიბდეს. აქაც სწორედ იმისათვის უპირველეს ყოვლისა ის ადამიანი იყოს დაცული, ვინც შემოდის და არ იფიქრა იმაზე, რომ
ჭირდება, თქვათ, სამოგზაურო დაზღვევა და მეორე მხრივ რასაკვირველია ჩვენი სამედიცინო სისტემა, რომელიც დაწყებული სასწრაფოდან დამთავრებული კლინიკამდე. ყველა ეხა არაერთ საკმაოდ ხშირად გადაგდებულია ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ემსახურება და ფულს ვერ იღებს. და ბოლოს მინდა რომ მოკლედ გითხოთ ავტომობილთა მესამე პირის სავალდებულო დაზღვევაზე ვერ მოესწრო რაღაც განხილვები ივლისში, თქვენ რაღაც შენიშვნებიც გქონდათ ამ მიმართულებით, რა ეტაპზეა დღეს და რა შენიშვნები აქვს სადაზღვევებისთვის? პირდაპირ უნდა ყველაფერს თავის სახელი რომ დავარქვათ. ჩვენ პარლამენტთან რაღაც მუშაობაში წავიწიეთ წინ, ეხლა ახალი ფაქტორი შემოვიდა სრულიად ერთი კვირის წინ, ეს არის ახალი პრემიერი. ბუნებრივია, ეხა ახალი პრემიერის სული ფაქტორი ხო? ხო, რაღაცა სახელმწიფო ნაწილს ამ პროცესისას ჭირდება იქაც რაღაცა შეთანხმება. ამ ახალი პრემიერის პირობებში ბარემ გითხავთ, გაქვთ თუ რამე რომ ესტონური მოდელი შეეხება სადაზღვევო სექტორსაც, ეს ძალიან აქტიურად განხილვადი თემა იყო ხო? მით უმეტეს ის იყო ეკონომიკის მინისტრიც და თქვენ მისი პოზიციები ნაწილობრივ იცით. ზუსტად ეს მე პირდაპირ იმედი მაქვს რომ ეს საკითხი გადაწყდება, რომელიც ვერ გადაწყვიტა აქამდე ვერც ერთმა პრემიერმა, თუმცა ყველანი თვლიდნენ, რომ სადაზღვევო სექტორს ესაჭიროება და ეკუთვნის ექსპორტულ მოდელში მონაწილეობა. ეკონომიკის მინისტრი გიორგი გახარი იყო მხარდამჭერი თქვენი ამ სურვილისა? ეკონომიკის გვახარნისთან ჩვენ ამ თემაზე საკითხი საუბარი არ ქონდა, მაგრამ მისი საერთოდ განწყობიდან რეალური ადამიანია რა. ეხლა რამდენადაც ჩვენ ვიცნობთ, ეხლა როდესაც ომბუდსმენი იყო ამ ესტონურ მოდელზე ესე არ გვისაუბრია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ გადაწყვეტილება უბრალოდ მისაღები, იმიტომ რომ არავითარი არც ლოგიკა და არც სამართლიანობა არ არსებობს იმაში, რომ სადაზღვევო სექტორი ამოგდებულია ესტონური. ნება უნდა იყოს ამ ხო, რაღაცა ის არის რა, ნება უნდა თქვან რომ უნდა გავაკეთო. ეს ნება მისაღწევია და თქვა წინასწარ. იმედი მაქვს რომ მისაღწევია, არ ქონია კომუნიკაცია ამაზე, ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ რაციონალურობიდან გამომდინარე იმედი მაქვს რომ მისაღწევია. მიღწევადია. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დევის სტუმრობისთვის და საინტერესო საუბრისთვის. მადლობა დევი ხეთინეშვილი სადაზღვევო ასოციაციის ხელმძღვანელს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. თუ მაღალანაზ ღაურებადი სამსახური გაქვთ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ სტაბილურ სამსახურში მუშაობთ. ხშირად სწორედ იმ სფეროებში, სადაც ანაზღაურება მაღალი არის, უმუშევრობის მაღალი დონე ფიქსირდება. ეს ბიზნეს ინსაიდერმა დაწერა, რომელმაც საფინანსო საგანმანათლებლო კომპანია Bankrate-ის კვლევა გამოაქვეყნა. ამ კვლევამ დასაქმების ის სფეროები გააერთიანა, სადაც უმუშევრობის ყველაზე მაღალი დონე ფიქსირდება. ანუკა ჯოხაძემ გადაიკითხა მასალა და შეჯამებულ ინფორმაციას ახლა საქმიანი დილის მაყურებელს მიეძღვნის ანუკა დილამშვიდობისა. ანა დილამშვიდობისა. საფინანსო საგანმანათლებლო კომპანია Bankrate-მა კვლევის ფარგლებში ამერიკის შეერთებული შტატების 15000-მდე კურსდამთავრებული გამოკითხა, რომლებიც 162 განსხვავებულ ფაკულტეტზე სწავლობდნენ. როგორც აღმოჩნდა, გამოკითხული ადამიანების საშუალო წლიური ანაზღაურება დაახლოებით 55,000 ამერიკული დოლარი იყო, ხოლო უმუშევრობის საშუალო მაჩვენებელი 2.8%. უმუშევრობის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ნავთობის სფეროში მომუშავე ინჟინრებს შორისაა. მიუხედავად იმისა, რომ საშუალო ანაზღაურება ამ სფეროში დასაქმებულებისთვის წლიურად 87,600 ამერიკული დოლარია, უმუშევრობის მაჩვენებელი მაინც 7.9%-ია. როგორც კვლევაში ვკითხულობთ, ამერიკის შეერთებულ შტატებში ნავთობ ინჟინერიის სფეროში დასაქმებული ადამიანების რაოდენობა 25,500-ს უტოლდება. მეორე ადგილზე კი რეიტინგში შემეცნებითი მეცნიერებისა და ბიოფსიქოლოგიის სფეროა. ამერიკაში ამ მიმართულებით საერთო ჯამში 17,400 ადამიანი მუშაობს. საშუალო ანაზღაურება კი 56,000 ამერიკულ დოლარს აღწევს. კვლევის მიხედვით ამ პოზიციაზე უმუშევრობის მაჩვენებელი 6.7%-ია. 6%-ია უმუშევრობის დონე მედია სივრცეში. კვლევის ავტორების თქმით, კურსდამთავრებულებს შორის ეს სფერო დიდი პოპულარობით სარგებლობს. ქვეყანაში მედია სივრცეში დასაქმებულთა რაოდენობა 302,000-ს უტოლდება. ფაქტია, რომ პოპულარულია, მაგრამ რამდენად არის დათვლილი ანუკა ამ კვლევაში საშუალო წლიური ანაზღაურება მედია სივრცეში დასაქმებულებისა? ანა, როგორც სტატიაში ვკითხულობთ, ამ სფეროში დასაქმებულების საშუალო წლიური ანაზღაურება დაახლოებით 40,000 ამერიკული დოლარია. კიდევ ერთი პროფესია, სადაც უმუშევრობის მაღალ დონეს უჩივიან, თეატრის მსახიობობა, სადაც უმუშევრობის დონე 5.2%-ია. თეატრში მსახიობად ამერიკაში დაახლოებით 254,000 ადამიანი მუშაობს, რომელთა საშუალო წლიური ანაზღაურებაც 35,500 ამერიკული დოლარია. მაღალი ანაზღაურების მიუხედავად, რომელიც წლიურად დაახლოებით 99
$19,000 ამერიკულ დოლარსაც კი უტოლდება. ამერიკაში ბევრ უმუშევარ მათემატიკოსა თუ პროგრამის შეხვდებით. ამ პროფესიით დასაქმებული ადამიანების რაოდენობა 17,000 აღწევს. უმუშევრობის დონე კი 4,5%-ია. ბაზრების მოთხოვნებიდან გამომდინარე იქნება სხვაობა ქვეყნებს შორის, მაგრამ მაინც თუ შეძელიდა იპოვეს საერთო მაგალითად საქართველოსა და ამერიკულ ბაზარს შორის ყველაზე პოპულარული პროფესიების და ფაკულტეტების მიხედვით. ანა, ისევე როგორც საქართველოში საკმაოდ პოპულარულია საერთაშორისო ურთიერთობების მიმართულება ამერიკაშიც, რეიტინგის ბოლო პოზიციაზე სწორედ ეს სფეროა და ამ პროფილით ამერიკის შეერთებულ შტატებში დაახლოებით 158,000 ადამიანი მუშაობს. მათი საშუალო წლიური ანაზღაურება კი დაახლოებით 60,000 ამერიკული დოლარია. ამ სფეროს პოპულარობის მიუხედავად, კვლევის ავტორებს თუ დაუჯერებთ, კურსდამთავრებულების 3,9% მაინც უმუშევარია. ამერიკაში უმუშევრობის დონე მაინც მინიმალურ მაჩვენებლებს აფიქსირებს. ფაქტია, ჩვენთან პრობლემები ცოტა განსხვავებულია და საინტერესო იყო ამ ყველაფრის გათვალისწინებით ნამდვილად ამ სფეროების მიმოხილვა. მადლობა ანუკას საინტერესო თემებისათვის. ჩვენ წინ ახლა გრძელვადიანი ამეთის პროგნოზი გულდებოდა სულ რამდენიმე წამში უკვე ალექსი პეტრიაშვილი გვერდება მსოფლიო რეკორდს ასეთი BMG სტუდიაში. სატელევიზიო ეთერის შეულებება დაასრულა. სამაგიეროდ ბრიტანეთის პარლამენტი გადის ახლა გრძელვადიანი დასვენების გადადის გრძელვადიანი დასვენების რეჟიმში. უკრაინაში საინტერესო სიახლეები, მაგრამ ვიდრე ამ თემებზე გადავალთ, გუშინ ისეთი ამბები იყო და ისეთი ინტერპრეტაციები მოყვა რასმუსენის განცხადებებს, რომ ამ თემით რომ არ დავიწყოთ, ალბათ ჩვენს მაყურებელს გაუკვირდება. მიუხედავად იმისა, რომ იკა გრიგოლიამ გუშინ დაგვასწრო და ამავე სტუდიიდან უკან გარკვეულ ნაწილზე ელაპარაკა, მაინც ამ თემით ვიწყებთ. გუშინდელი მთავარი სიახლეები და საქართველოს პრინციპულად მნიშვნელოვანი ნატოს წევრობით. ბუკა პეტრიაშვილი, BMG-ის საერთაშორისო მიმოხილველი გვერდება საქმიანი დილის ეთერში. ბუკა, დილა მშვიდობისა და წარმატებულ სეზონს გისურვებ. ასევე წარმატებულ მშვიდობიან, გაწონასწორებულ ზომიერ სეზონს და საერთოდ ყველას გისურვებთ წარმატებებს, რა თქმა უნდა და თქვენ საქმიანობაში. რიტორიკულ და შაბლონურ კითხვას დავსვამ. რა თქვა რასმუსენმა? მეგონა იტყოდი გვეშველება რამეო და ეკერე შენს თუ მაგას კითხულობ და დავიღუპეთქო, მაგრამ რასმუსენმა თქვა ის რაც უკვე შემდგომში კარგია ძალიან რომ განავრცეს სხვებმაც, იმიტომ რომ მისი დამახინჯება მოხდა, მისი სიტყვების ინტერპრეტაცია როგორც არის ეს ნებსით უნებლიეთ რა თქმა უნდა, მაგრამ რასმუსენმა თქვა ძალიან კაფიოდ საინტერესოა სხვათა შორის იგივე გზავნილი თუ გაახმიანა პრემიერ-მინისტრ გახარიასთან შეხვედრაზე, რომელიც პირისპირ გაიმართა გუშინ ასევე ისაუბრა იმის თაობაზე თუ როგორ შეიძლება
საქართველოს სწრაფად გახდეს ნატოს წევრი. გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს ტერიტორიების 20%-ზე მეტი ოკუპირებულია რუსეთის მიერ, შესაძლებლობა არის და პრეცედენტი არსებობს ამისი გერმანიის მაგალითზე, რომ საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე გავრცელდეს ნატოს წესდების მეხუთე მუხლი, რომელიც გულისხმობს თავდასხმა ერთის წინააღმდეგ, არის თავდასხმა ყველას წინააღმდეგ. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ კი რუსეთი გადმოკვეთს საოკუპაციო ხაზს, მას მერე რაც საქართველო გახდება ნატოს წევრი სახელმწიფო, ნატოს დანარჩენი 30 წევრი მაგ დროისთვის უკვე იქნება ვალდებული, რომ რეაგირება მოახდინოს სამხედრო წესით. ეს არ გავრცელდება დროებით, ვიდრე არ მოხდება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა იმ საერთაშორისოდ აღიარებულ საზღვრებში, რომელიც რა თქმა უნდა გულისხმობს აფხაზეთს და სამაჩაბლოს როგორც განუყოფელ ნაწილს საქართველოს ერთიანი სახელმწიფოსი, მას შემდეგ რაც ეს ტერიტორიული მთლიანობა აღდგება, მთლიანად გავრცელდება ოკუპირებულ შემდგომ გათავისუფლებულ ტერიტორიებზე და შემოერთებულ ტერიტორიებზე ეს მეხუთე მუხლი. აი ეს იყო ძალიან მკაფიოდ ნათქვამი, ასევე ძალიან მკაფიოდ იყო და ძალიან ნიშანდობლივია სხვათა შორის, რომ გერმანიის მაგალითზე დაიწყო საუბარი, იმიტომ რომ ერიდებოდნენ გარკვეულწილად სხვათა შორის თვითონ ალიანსის შიგნითაც გარკვეული წევრებიც და ალიანსის ხელმძღვანელობაც ამ მაგალითის და პარალელის გავრებას. ეხლა რა შეა საქმე რეალურად დღეს გუშინ და ხვალ ესე თემა რო აი ეხლა საათზე უჭირავთ ხელი და უნდა გადაწყდეს ეს ამბავი და მხოლოდ საქართველოს პასუხს ელოდებიან, ასე არ არის. სამწუხაროდ არ არის რეალურად, ამას სჭირდება ძალიან სერიოზული და ინტენსიური მუშაობა, მაგრამ ეს არის გზა, ეს არის შესაძლებლობა, რომელიც უნდა იყოს მიტანილი ქართული მხარის მიერ, უნდა იყოს მიტანილი ბრიუსელში, ვაშინგტონში, ბერლინში, პარიზში და სხვა ნატოს წევრ დედაქალაქებში. სრულიად სტარია ის მოსაზრება, რომ აბსოლუტური უმრავლესობა დღეს სკეპტიკურად არის განწყობილი, პირიქით აბსოლუტური უმრავლესობა მხარს უჭერს საქართველოს ნატოში გაწევრიანებას და ეს რეალურად შესაძლებელია იყოს გზა იმისა, ვინაიდან ნატო თავადაც კარგად ხვდება, რომ საქართველო რეალურად არის მზად და იმსახურებს იმას, რომ გახდეს ნატოს წევრი სახელმწიფო და საქართველოს დემოკრატიულად განვითარებისთვის, გრძელვადიანი უსაფრთხოებისთვის, სტაბილურობისთვის, ეკონომიკისთვის, მზარდი ინვესტიციებისთვის და სამუშაო ადგილებისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობის არის, რომ საქართველო გახდეს ნატოს წევრი ქვეყანა. ამას სჭირდება მუშაობა, ამას სჭირდება მუშაობა ისეთ მხარდამჭერებთან, როგორიც არის ბატონი რასმუსენი, მოქმედ ნატოს გენერალურ დივანთან, აშშ-ის პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან, საფრანგეთის პრეზიდენტთან, გერმანიის პრეზიდენტთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თორე ეს ესე აქ დარჩება ინაშვილის თუ სხვა პოლიტიკოსების განხილვის ამარა და ესე დამთავრდება, თუ კი ხელისუფლება არ აიღებს ამ დროშას ხელს. თუ კი ხელისუფლება ამას გადაწყვეტს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან საინტერესოა რა განხილვა იყო პრემიერ-მინისტრსა და ბატონ რასმუსენს შორის. თუ კი ხელისუფლება ამას გადაწყვეტს, მე დარწმუნებული ვარ, რომ მას ექნება ძალიან სერიოზული მხარდაჭერა პირველ რიგში 77% საქართველოს მოსახლეობის მხრიდან, რომელიც მხარს უჭერს საქართველოს ნატოში გაწევრიანებას, კოზი ნაცარში ჩაუვარდებათ პროპაგანდისტებს, რომლებიც დაუყოვნებლივ იმ წამსვე ავრცელებენ ინფორმაციას და ამ ფორმულირებას თავაზობენ, რომ საქართველო თავაზობენ და რუსულ ენაზე გადაითარგმნა ეგრევე ეს რა თქმა უნდა, აფხაზეთის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის გარეშე თავაზობს ნატო, საქართველოს ნატოში გაწევრიანებას. ეს არის მტკნარი სიცრუე მართა ჩვეულებრივი პროპაგანდისტული ხრიკი, რომელსაც ჭირდება ყოველ ესე ვთქვათ დილას აღამოს უნდა ვაღიაროთ ეს რეალურად იქნება ეს მეხუთე მუხლზე საუბარი თუ არ იქნება რომ რეალურად ეს არ არის მიმართული იქითკენ რომ ჩვენმა ბავშვებმა იშიმშილონ ნატოში გაწევრიანების ხარჯზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ თუ გვინდა რომ შეჩერდეს ჩვენი
დღეს კონტროლირებადი ტერიტორიების შემდგომი ოკუპაცია თუ გვინდა რომ შეჩერდეს ჩვენი მოქალაქეების წამება, მკვლელობა, მოტაცება, შემდგომ გამოსასყიდების გადახდა და ასე შემდეგ და სულ იმის შიში არ იყო თუ არ იქა რა სიტყვის ახლა მოსკოვი აქ რო ესე მოიქცეთ, ისე მოიქცეთ ერთ პატარა პოსტს, ავაშენებთ, არ ავაშენებთ, რა რეაქცია იქნება ეს მარჩიელობა რო არ იყოს, ამისთვის არის ზუსტადაც აუცილებელი რომ გადაიდგას პრინციპული და კონკრეტული ნაბიჯები. თავისით ყარებს არავინ არ შემოგვინტრევს ნამდვილად და არავინ არ დაიწყებს ახლა ჩვენთვის სხვადასხვა შესაძლებლობების, ოფციების შემოთავაზებას, აბა იქნება ესე გესიამოვნოთ, იქნება ისე გაგიხარდეთ ეს გადაწყვეტილება თუ გახმიანდება ჩვენგან, შემდგომი რეაქცია იქნება მათი მხრიდან. ერთადერთ პარალელს გავავლებ, იყო გუშინაც ეს არგუმენტები, შემდგომ გავრცელდა რომ აპატურა ის კომენტარი გავრცელდა რომ ის არ მიიჩნევს მინდა გითხრათ რომ არ მიიჩნევდნენ ბალტიის ქვეყნების ნატოში გაწევრიანებას. აი ამ 2 დღის განმავლობაში კონფერენციაზე ბევრი საინტერესო რამე ითქვა. დიდი მადლობა ნინო ევგენიძეს, მის ორგანიზაციას, მაკენის ინსტიტუტს და თელს ამ ჯგუფს, რომელმაც ასეთი არაჩვეულებრივი მნიშვნელოვანი დატვირთვის ღონისძიების ორგანიზება გააკეთა უკვე მეხუთეჯერ. საუბარი იყო იმაზე თუ როგორ წარმოუდგენლად მიაჩნდათ პოლონელების მიღება, პოლონეთის კომიქსებსაც კი აკეთებდნენ, თურმე პოლონეთში გუშინ დენფრიდი ყვებოდა რამდენიმე წუთით ადრე, ვიდრე შემოგელვება მოხდებოდა. რამდენად მიუღებელი იყო ბალტიის ქვეყნების გაწევრიანება ცალკეული ნატოს წევრი სახელმწიფოებისთვის და როგორ შეიცვალა მერე ეს რეალურად ყველაფერი. ასეთი დრო, ასეთი მომენტი აუცილებლად დადგება, იმიტომ რომ რუსეთი ნაშთი ძველი დიდებისგანაც კი აღარ დარჩება, მალე არაფერი. მიუხედავად იმისა, რომ მაგრად თამაშობს მავნებლის როლს ყველა ფრონტზე და ყველგან ცდილობს თავის პოზიციონირებას. მიუხედავად ამისა, მაინც დაუდგება რუსეთს ის მომენტი, როდესაც საკუთარი პარტიის წევრობასაც კი ერიდებიან, ედინო რუსიას წევრობას აღარ ამჟღავნებენ და ცალკე გადიან ვითომ საინიციატივო ჯგუფისგან. ამას შემდეგ თემაში მოგახსენებთ, მაგრამ ამ მომენტისთვის და ამ დროისთვის უნდა ვიყოთ მზად და მე ყველაფერი რეალურად დადგება თავთავის ადგილას. ეს არის ერთადერთი გზა ჩვენი ტერიტორიების, დაკარგული ტერიტორიების, რუსეთის მიერ ოკუპირებული ტერიტორიების დეოკუპაციისთვის. მანამდე მუდმივად ვიქნებით აი ამ რეჟიმში, რომ ისევ გაავლეს მავთულ ხლართები, ისევ მოიტაცეს ჩვენი მოქალაქეები, ისევ შეიძლება გადმოწიონ და გადაკეტონ საავტომობილო გზა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნატოს ყოფილი გენერალური დივანიც ამას ამბობდა, რომ არ უნდა მივცეთ რუსეთს ეს ეგრეთ წოდებული არაფორმალური ვეტოს დადების უფლება. არ აქვს რუსეთს ვეტოს დადების უფლება და რეალურად საქართველოს უნდა იაქტიუროს. ყველამ მე არ გულისხმობ მხოლოდ ხელისუფლებას, თუმცა პირველ რიგში ხელისუფლებამ უნდა მიაწოდოს ეს გზავნილი და უნდა ჩამოყალიბდეს ძალიან მკაფიოდ. თუ არ უნდა ეს და სწრაფად და მაინც ესე განიხილავს, ეს მისი გადასაწყვეტია. რომ აი ამ გზით იქნება აღარ მოგტაცონ, იქნება აღარ მოგვიკლან, იქნება მავთულხლართი დაუმთავრდეთ, იქნება აღარ გააბან, თუ ამ მექანიზმით გააგრძელებენ, ჩვენ ისევ იქნებით ამ მუდმივ რეჟიმში, რომ დავკარგეთ კიდევ 100 კვადრატული მეტრი, კიდევ ერთი მოსახლე გამოვაკლდეს. უკრაინასთან ერთად განსაკუთრებით ამ მომენტში აქტიურობა და აქტიურობის ეს გზა არსებობს იმისათვის, რომ მივიღოთ ის სასურველი შედეგი, რაც ძალიან ბევრ გარანტიას შეგვაძლევს. აქტიურობს აქვს შედეგები, მაგალითად უკრაინის ნაწილში, მათ შორის შედეგების თემაზე რომ გადავიდეთ, მიუხედავად იმისა, რომ თლად შეთანხმებულები და მორიგებულები არ არიან, შედგა სატელეფონო საუბარი, დადგა კონკრეტული შედეგი ადამიანების ტყვეების გაცვლის და ასე შემდეგ. რა ხდება? მოდი უკრაინით დავიწყოთ და გავყვეთ დანარჩენ მსოფლიოს, სანამ ჩვენ ვისვენებდით რა ხდებოდა. უკრაინაში მე მინდა გითხრათ, რომ უკრაინის პრეზიდენტის აქტიურობა ძალიან თვალშისაცემია. კონკრეტული შედეგები, პირველი კონკრეტული შედეგები გამოიწვია, ეს იყო 35-35-ზე. სიტყვების გაცვლა, ესე ვთქვათ, პოლიტიკური პატიმრებიც დაიბრუნეს. უკრაინელი
პირველებმა ბატონი სენცოვი, კოლჩენკო და 24 მეზღვაური, რა თქმა უნდა, რომელიც დატყვევებული ყავდა რუსეთს. ეს სატელეფონო საუბარი შედგა უკვე მას მერე, რაც გაიცვალა, რუსეთმაც თავისი, ესე ვთქვათ, ნადავლი წაიღო და წაიყვანა თავისთან აღიარა ამითი სხვათა შორის, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღიარა, რომ ის სამხედრო პირი, რომელიც დაკავებული იყო და უკრაინული სპეცსამსახურების სპეცოპერაციის შედეგად იყო დაკავებული, მას ჰქონდა მონაწილეობა მიღებული მალაიზიური თვითმფრინავის ბოინგის ჩამოგდებაში, წაიყვანეს უკრაინის მოქალაქე იყო ის ოფიციალურად, წაიყვანეს და გაცვალეს ამ დანარჩენ წვეებში. მართალია, აქ იყო გარკვეული წინააღმდეგობა კონკრეტულად ჰოლანდიის მხრიდან, თუმცა ჰოლანდიელებს მიეცათ შესაძლებლობა დაეკითხათ მათივე საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით, დაეკითხათ, ვიდრე გადასცემდნენ რუსეთს ამ პიროვნებას. ეს პროცესი მომავალშიც გაგრძელდება, იმიტომ რომ კიდევ ყირიმელი თათრები ყავს დაკავებული რუსეთს, დაახლოებით 100 ადამიანი არის სამოქალაქო პირი და 225 დონბასში მიმდინარე საომარი მოქმედებების შედეგად და ეს პროცესი გაგრძელდება, მაგრამ ეს იყო ერთი თემა, ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი და მეორე არის, რა თქმა უნდა, მზადება შეხვედრისთვის ნორმანდიულ ფორმატში, ეს არის დაგეგმილი გადაწყვეტილი ადგილი, ეს არის პარიზი, გაიმართება სავარაუდოდ სექტემბერში, ალბათ სულ მალე გახდება ცნობილი უკვე შემდგომი საუბარის დაგეგმილია ზელენსკისა და პუტინს შორის და გახდება ცნობილი, როდის გაიმართება კონკრეტულად რა თარიღში. აქ არ არის მარტივად, რა თქმა უნდა, საქმე, იმიტომ რომ გერმანიას, საფრანგეთს ორივე სჭირდება კონკრეტული შედეგების მიღწევა, კონკრეტული შედეგების დადება, რათა შემდგომში უკვე მიეცეთ გარკვეული ლეგიტიმაცია იმისთვის, რომ რუსეთთან რაღაცა ურთიერთობის ნორმალიზების მიმართულებით გადაიდგას ნაბიჯები. კონკრეტულად საფრანგეთის პრეზიდენტის ინიციატივაც გახსოვთ. მაგრამ ისინი არ აბიჯებენ იმ მთავარ პრინციპს, რომ სანამ არ დადგება მშვიდობა, სანამ არ აღდგება სიტუაცია უკრაინაში ყირიმთან დაკავშირებით, არ აღდგება სიტუაცია და არ დადგება მშვიდობა აღმოსავლეთ უკრაინაში, მანამდე რაიმე ახალ დათბობაზე და რაიმე ახალ განსაკუთრებულ ურთიერთობებზე საუბარიც კი ზედმეტია. ამასობაში უკრაინის პრეზიდენტი არ ვითარებს ძალიან სერიოზულ ურთიერთობებს ამერიკის შეერთებულ შტატებთან, დონალდ ტრამპთან, მის ადმინისტრაციასთან, რომელსაც სულ რაღაც რამდენიმე საათის უკან გამოაკვდა მისი ეროვნული უსაფრთხოების მრჩეველი ჯონ ბოლტონი Twitteris წესით, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ურთიერთობები ვითარდება, ეს ურთიერთობები ღრმავდება და უკვე ამერიკელი ექსპერტებიც გარკვეულწილად პირველი ნაბიჯებით, პირველი 100 დღის შეფასებით ფრანკლინ დელანო რუზველტსაც კი ადარებენ, ისეთი მასშტაბური რეფორმები წამოიწყო ზელენსკიმ, არც ისე ხუმარაკაცია ცხოვრებაში უკრაინის პრეზიდენტი, როგორც აღმოჩნდა, მან დაარტყა ზუსტად იმ წერტილებში, სადაც იყო ყველაზე აქტუალური და მნიშვნელოვანი და დაიწყო მისი დაპირებების შესრულება დეპუტატებისთვის იმუნიტეტის მოხსნაზე, ანტიკორუფციული კანონმდებლობა, ასევე აპირებს ცენტრალური საარჩევნო კომისიის დაშლას, მისი წყალი გადმოსხმოდეს, ასევე გეგმავს პროკურატურის ოფისის შეცვლას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმებია. სულ ცოტა ხნის წინ მან დაანონსა რეფორმები მიწის პრივატიზაციის მიმართულებით, რომელიც იქნება ალბათ ყველაზე დიდი საპრივატიზაციო პროცესი ევროპის მასშტაბით. მას დასავლეთში უკვე ესე ვთქვათ რევოლუციურ ლიბერტარიანებს უწოდებენ, არ შეაჩვენონ ეხა ჩვენმა ცალკეულმა თანამემამულეებმა, მხოლოდ წარმატება მინდა უსურვო ჩვენს კონტექსტში იყო ეს ნათქვამი. ხო, არ არსებობს მათთვის ეს კარგი კონტექსტი, რა თქმა უნდა, თან თუ მიწის პრივატიზაციაზე საუბარი და ლიბერტარიანობაზე, მაშინ უფრო რთულდება და ძალიან მძიმდება ამ შემთხვევაში ვითარება. ყველაზე ახალგაზრდა მინისტრთა კაბინეტი ყავს ევროპაში
და ყველაზე ესეთი აი სწრაფად პროგრესირებადი ძალიან ბევრ მნიშვნელოვან თემებზე ელექტრონულ მმართველობაზე გადასვლა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არ მოგვეკლებენ თემებს. აი სისწრაფესთან დაკავშირებით სამაგერ სრულად განსხვავებული სიტუაცია გვაქვს ბრიტანეთში, სადაც ახსენე კიდეც Brexit-ი გონიო სულ უნდა იყოს, ანუ მომავალ არა, ამბობენ რომ სულ ვერ იქნება, იმიტომ რომ პროცესი დასაჩქარებლად მათ შორის პარლამენტს სამკვირიანი შესვერება აქვს. სამკვირიანი თუ სწორად მახსოვს. ის ნამდვილად რეალურად 17 ოქტომბრამდე უწევთ შესვენება ძალიან დრამატულად განვითარდა ეს ესე ვთქვათ შეჩერების გამოცხადების პროცედურა მინდა ასევე უთხრა და შევახსენო ვინც იცის უკვე რომ ძალიან ისეთმა სახასიათო პარლამენტის სპიკერმა შონ ბერკომ განაცხადა რომ ოქტომბრის ბოლოს 31 ოქტომბერს ის დატოვებს თავის თანამდებობას ასრულებს 10 წლიან ესე ვთქვათ მოღვაწეობას პარლამენტში ბევრი მისი გამოსვლა დარჩება ისტორიას ძალიან ქარიზმატული წამყვანი არის რა თქმა უნდა პარლამენტის და სპიკერი და რა კარგია როდესაც ადამიანს შეუძლია პირობა მიცეს მეუღლეს და შვილებს რომ ეს იქნება ბოლოს ესეო და შეასრულებს ამ პირობას ნამდვილად ვისურვებდი რომ ეს პირობა რო დაიდება მე ნელ-ნელა აქეთაც გადმოვიდეს აქეთ სამყაროშიც გადმოვიდეს რომ ეს არ არის მუდმივი ყველაფერი ეს ამბავი მაგრამ რო დაუბრუნდეთ ისევ Brexit-ს ეკლიანი გზა აქვს უკვე დასაწყისშივე ბორის ჯონსონს პირველი სერიოზული მარცხები აქვს პარლამენტში მან ვერ მოახერხა ვერც ესე ვთქვათ Brexit-ის რაიმე ფორმით ცვლილების წინ წაწევა, ასევე, როდესაც მიხვდნენ პარლამენტარები, რომ საუბარი შეიძლება და ყოფილიყო შეთანხმების გარეშე Brexit-ზე, პარლამენტმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ვერ შედგება ბრიტანეთის გასვლა ევროკავშირიდან შეთანხმების გარეშე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. ამ დროს ახლოვდება 31 ოქტომბერი, ამიტომაც მოახდინა შეჩერება, თუმცა მანამდე ქონდა რამდენიმე მცდელობა, რომ მოეხმო ვადამდელი არჩევნები, დაენიშნა ვადამდელი არჩევნები, ეს მცდელობები ჩაუვარდა და ეს არ იყო მხოლოდ ოპოზიციური ლეიბორისტული პარტიის ძალისხმევით, მის კონსერვატიულ პარტიაშიც არ არის ამასთან დაკავშირებით ერთსულოვნება, ის კი არა რამდენიმე დღის წინ 21-მა კონსერვატორმა პროტესტის ნიშნად, რომ შესაძლებლობა იყო Brexit-ის შეთანხმების გარეშე ევროკავშირის დატოვება, დატოვეს კონსერვატიული პარტია და ისინი წინააღმდეგი წავიდნენ მთავრობის წევრობად შეიჩერეს და მოკლედ ზოგი გარიცხეს, ზოგი თავისი წავიდა და აჯანყებულ კონსერვატორებსაც უწოდებენ ვარ. გადმოინაცვლეს პოლიტიკურ პარტიებში რუსეთში, დუმაში ცოტა სხვა ნამდვილად პროცესები არის. ძალიან მოკლედ ეს ნაწილი წინაშე დაანონსა და ვერ გამოვტოვებთ. მოსკოვის საქალაქო დუმაში რეალ მიუხედავად იმისა, რომ დიდი ძალისხმევა დაიხარჯა 57 ოპოზიციონერ დეპუტატს, 57 კანდიდატს არ მიეცა შესაძლებლობა არჩევნებში მონაწილეობის მიღების, მაგრამ როგორც გითხარით დღეს გადაცემის დასაწყისში, ხალხს ცხვენია და იციან რომ არარეიტინგულია საკუთარი პარტიის სიით და სახელით გამოსვლა ეს თვითონაც გადათვალეს იქაც ატარებენ კვლევებს ამიტომ ედინა რუსიას მაგივრად საინიციატივო ჯგუფების ესე ვთქვათ კვოტით გავიდნენ და რაღაცა სხვა დამატებითი მხარდამჭერი ორგანიზაციებით აი დაახლოებით ესეთი ის რო ავიღოთ როდესაც თაწმინდაზე კენჭი იყარა საქართველოს სამჟამინდელმა პრეზიდენტმა და არ იყარა კენჭი თქვათ ქართული ოცნების სახელით, მაგრამ ქართული ოცნება ესე გვერდიდან მხარს უჭერდა. დაახლოებით ესეთი სიტუაცია იყო და ამ ვითარებაშიც კი მათ ვერ მოახერხეს იმ რაოდენობის მიღწევა წინა მოწვევაში 45-დან 38 მანდატი იყო მათი და დღეს უკვე არის 26 მანდატი 45-დან
ან 26 მანდატი მართალი ხლა ვარდისფრად რო არ დაინახოს საზოგადოებამ გაიზარდა ამის შედეგად კომუნისტების მანდატების რაოდენობა 11-მდე ავიდა მათი მანდატების რაოდენობა შევიდა ისევ ლიბერალური პოლიტიკური ძალა იაბლოკო ისევ შევიდა ისინი ამინდს როგორც ასეთი ვერ შეცვლიან ვერც მოსკოვის და მით უმეტეს ვერც რუსეთის მასშტაბით მაგრამ რეალურად ეს არის ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები იმ სისტემის რღვევის მიუხედავად ყველაფრისა იმისა რომ როსგვარდია იქ ჩეჩნური დაჯგუფებები იქ პოლიცია თუ მილიცია თუ მთელი ძალოვანი სისტემა გამოსვლას ვერ ასწრებდნენ ეს ოპოზიციონერები რომ ციხეში აბრუნებდნენ უკან მიუხედავად ამ ყველაფრისა მაინც მოსკოვი შეიძლება ითქვას რომ წაგებით ესე არ დაერქმევა წაგება მაგრამ ძალიან სერიოზული დარტყმა და ზიანი მიიღეს. აქ გაგრძელდება ეს პროცესები, ახალგაზრდობა არის რეალურად სხვანაირად განწყობილი, საინტერესო ერთი ახალი სიახლე დაიგეგმა, ჭკვიანური არჩევანი, ანუ კამპანია იყო ნავალნის მიერ წარმოებული ჭკვიანური არჩევანი ყველა იმ კანდიდატის წინააღმდეგ, რომელიც დიდი გავლენებით სარგებლობდა დუმაში, ერთიანი ედინა ეროსიას ესე ვთქვათ, სიით შემავალი წლების მანძილზე და სესიამდე და მოწვევიდან მოწვევამდე იყვნენ ჩაბეტონებულები ამ მოსკოვის საქალაქო დუმაში მათი ამოძირკვა მოახერხეს ამ სხვა კანდიდატების მხარდაჭერით. ძალიან ბევრი საინტერესო ნოვაციური ესე ვთქვათ ელემენტი დაინერგა ამ არჩევნებში და მოსკოვშიც და ზოგადად რუსეთში ეს პროცესები გაგრძელდება და მე დარწმუნებული ვარ რომ რუსეთს მოუწევს რეალურად ფიქრი იმის თაობაზე რომ ვისით შეცვალოს ვლადიმერ პუტინი და როგორ შეცვალოს საერთოდ მთელი ეს სტრატეგია, იმიტომ რომ ეს მაჩოს და ორი შემძლე ბიჭის ესე ვთქვათ ფიგურის ამორტიზება მოხდა უკვე და რეალურად სრულდება მისი პროექტი როგორც ასეთი. იმედია რომ ეს შეცვლილება იქნება მხოლოდ უკეთესი და არა უარესი, თუმცა ასეთი პრაქტიკებიც გვინახავს და იმედი რომ ჩვენც მოვესწრებით თან ამ უკეთესის ცვლილებას. მადლობა უკვე საინტერესო მიმოხილვისათვის ჩვეულად. მოკლედ წინ რომ ძალიან საინტერესო სეზონი გილდება, თამაში ალბათ დარწმუნდით. საინტერესო ბლოგებს გაგვიმზადებს ალექსი პეტრიაშვილი Forbes-ის მკითხველებისათვის, როგორც ვებგვერდზე ყოველკვირეულად, ასევე ჟურნალში ახალ ნომერში ძალიან საინტერესო ამბებს წაიკითხავთ, მოკლედ აუცილებლად უნდა მიადენოთ თვალი მსოფლიოს, როგორც ასეც მათ შორის საქმიანი ეთერში და შემდეგ ოთხშაბათს მას აუცილებლად გავაახლებთ. ახლა წინ სარეკლამო პაუზა გვერდდება და რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. TBC ბანკმა უკვე მეორედ გამართა სტარტაპებთან შეხვედრა და დისკუსია. ახალგაზრდები ისმენენ მათთვის საინტერესო საკითხებს და აქტუალურ თემაზე მართავენ დისკუსიას. გუშინდელ შეხვედრას ყავდა ერთი სტუმარი. ამჯერად ეს სარეკლამო სააგენტო სარგის დამფუძნებელი ლევან ბახია გახლავთ, ხოლო მოდერატორი საშა მაყაშვილი, TBC ბანკის CSR პროექტების ხელმძღვანელი. დისკუსიის თემა როგორ გამოვიყენოთ რეკლამა ეფექტურად სტარტაპის წარმატებისთვის იყო. საინტერესო შეხვედრა გამოდგა ნამდვილად, თუმცა ამ შეხვედრებზე უფრო მეც ვისაუბრებთ. იქამდე გუშინდელი შეხვედრის შესახებ მოვისმინოთ ცოტა ბეჭ. ეს შეხვედრები გეგმავთ რომ ჩატარდეს დაახლოებით თვეში ერთხელ და მიზანი არის რომ ის ხალხი ვისაც სტარტაპები უკვე ჰქონდა და დიდი გამოცდილება აქვს ამ სფეროში მოვიყვანოთ შევახვედროთ ადამიანებს რომლებიც ეხლა იწყებენ სტარტაპს ან უკვე არც სტარტაპი ან ფიქრობენ ამაზე და მათ გამოცდილება გაუზიარონ თქვათ იმ პრობლემებზე ესაუბრონ რასაც თვითონ წააწყდნენ და რა ისწავლეს ამ პრობლემებიდან მე მაქვს ღვინის სტარტაპი რეალიზაციას ვეწევი ამ ღვინის და ძალიან დიდი мотивация როდესაც TBC ბანკი და თუნდაც ზოგადად სხვადასხვა ბანკები თუ კომპანიები ეწევიან ასეთ мотиваციის მქონე დისკუსიებს თუ სტარტაპ დისკუსიებს, ამით შენ იძენ ძალიან დიდ განათლებას ამ სფეროში, იმიტომ რომ სტარტაპერი ნიშნავს იმას, რომ ახალი ხარ დიდ ასე ვთქვათ ბიზნესში, ან დიდ ბიზნესმენებთან გიწევთ კომუნიკაცია და ამას სწავლობ ამ ასეთ დისკუსიებით და ვფიქრობ, რომ სტარტაპი ანუ ძალიან მაგარ რაღაცას აკეთებს TBC, იმიტომ რომ ეხმარება ადამიანებს, ანუ ახალ ბედებს, რომ შექმნან რაღაც ახალი, ღირებული
კარგად ნაცნობ სტარტაპერს სტარტაპ დისკუსიების გარდა კიდევ რამდენიმე საბანკო და არასაბანკო სერვისი დაემატა, რომელთაც ჩამონათვალში ძალიან ბევრი მიმართულების თუ ინტერესის ადამიანები მათთვის საჭირო და საინტერესო სფეროს აუცილებლად იპოვიან. სტარტაპერის გუნდის წევრებთან, ანამ თოთიბაძესთან და ნიკოლოზ ღვაბერიძესთან ერთად მოგიყვებით ახლა სიახლეებზე, რომელიც სტარტაპერმა მოამზადა დილომშვიდობის მოგესალმებით. მადლობა რომ ხარჯვიანი გადაცემის სტუმრები. პირველ რიგში ტრადიციულად სიახლეებით შეხვდა სტარტაპერი. როგორც ყოველთვის დისკუსიების სერიით რომ დავიწყოთ, რატომ გადაწყდა დისკუსიების სერიის? ბევრი სხვადასხვა ფორმატში შეიძლებოდა მიღება ასე ვთქვათ ინფორმაციის, ეს იქნება ტრენინგები თუ სემინარები და ასე ვთქვათ კურსები. დისკუსიების სერიის დაწყება რატომ გადაწყდით? პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. სტარტაპ დისკუსიებს აქვს რამოდენიმე მიზანი. ეს არის შეხვედრები, სადაც გამოცდილი სტარტაპერები ან ამ სფეროსთან სხვა კავშირის მქონე ადამიანები უზიარებენ საკუთარ გამოცდილებას სულ სტუმრებს. მსჯელობენ ისეთ საკითხებზე, როგორც არის მაგალითად როგორ ვიპოვოთ სწორი პარტნიორები ბიზნესში, საიდან მოვიძიოთ ინვესტიციები. ზოგადად რა არის მნიშვნელოვანი სტარტაპის კეთებისას, რა არის მთავარი, ვთქვათ, იდეა თუ ის გუნდი, რომელიც ამ იდეის განხორციელებას გეგმავს და ასე შემდეგ. მეორეს მხრივ ეს არის სტარტაპ საზოგადოების თავშეყრის ადგილი. ადგილი, სადაც სტარტაპერებს შეუძლიათ რომ გაიცნონ ერთმანეთი, დაამყარონ კონტაქტები იმ მსჯელონ სფეროში არსებულ მწვავე საკითხებზე და ასე შემდეგ. გაუძლია გამოცდილება, რომელიც ერთ სტარტაპერს შეიძლება გადალახული ქონდეს, მაგრამ რამდენად არის ეს დისკუსიები არა მოქმედი სტარტაპერებისათვის, ვინც დღეს არიან ამა თუ იმ სფეროში უკვე გარკვეულწილად ჩართულები და ჩახედულები, არამედ მათთვის, ვინც ჯერ მხოლოდ იდეის დონეზე განიხილავს, რომ რაიმე ფორმით გახდეს ამ ეკოსისტემის ნაწილი. ზუსტად ეს დისკუსიები არის მორგებული ორივე შემთხვევაზე, ესე იგი თუ ადამიანს უკვე აქვს სტარტაპი ან გეგმავს რომ დაიწყოს, ორივესთვის შეიძლება იყოს საინტერესო, რადგან დისკუსიის ცვლილობისას, აი ბიზნეს იდეიდან დაწყებული სტარტაპის მასშტაბირების პრობლემამდე მისული ყველა ეტაპზე მიდის საუბარი. აქედან გამომდინარე, ეს უნდა იყოს საინტერესო ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც საკუთარი ბიზნესის განვითარებაზეა ორიენტირებული. როგორ არჩევთ თემას და სპიკერს, ვინც იქნებიან წარმოდგენილები ამ ადამიანების წინაშე? კი, სტუმრები ძირითადად მაინც იქნებიან გამოცდილი სტარტაპერები, ან ადამიანები, ვისაც სხვა მხრივ ქონია სტარტაპების სფეროსთან შეხება. ეს შეიძლება იყვნენ ადამიანები, ვისაც სამუშაო გამოცდილება აქვთ უცხოეთში მიღებული წარმატებულ სტარტაპებში. ეს შეიძლება იყვნენ ადამიანები, ვინც ინვესტიციებს აკეთებს ქართულ სტარტაპებში. ან სხვა ნებისმიერი მხარე, ვისაც რაიმე გამოცდილება აქვს ამ მიმართულებით. თქვენ არჩევთ, ბოდიშპიკა, თქვენ არჩევთ ამ ადამიანებს თუ არის გარკვეული ვთქვათ შემოთავაზებები ან სურვილები, სადაც შეიძლება რომ მე გაანალიზების შედეგად აღმოჩნდეს, რომ აი 100 ადამიანი და 80 ერთსა და იმავე საჭიროებას გამოხატავს. კი ბატონო, ამ ეტაპზე ჯერჯერობით ორი სტარტაპ დისკუსია გვქონდა და ორივეჯერ ჩვენი გუნდის მიერ მოხდა სტუმრის შერჩევა, მაგრამ მომავალში რა თქმა უნდა დამსწრე საზოგადოების აზრის თვალისწინება მოხდება და ამ პრინციპითაც შეირჩევა. დამსწრე საზოგადოება როგორ უნდა მოხდეს ამ დისკუსიებზე? დისკუსიები იდეაში თავის-თავში მოიაზრებს ალბათ არა მარტო სპიკერის გამოსვლების გაზიარებას, არამედ თავად დარბაზის ჩართვას ამ პროცესში. აი ეს როგორ მიდის ამ ორი შეხვედრიდან გამომდინარე, კმაყოფილია თუ არა სპიკერები და ასევე დარბაზი? მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იყო ორივე შეხვედრა და ზუსტად აი კითხვა-პასუხის რეჟიმი, რომელიც არის მეორე ნაწილი შეხვედრების ძალიან საინტერესოდ წავიდა ორივე შემთხვევაში. დაახლოებით 1 საათი დაეთმო ამ პროცესს და წამოვიდა ძალიან საინტერესო შეკითხვები, რომელიც აშკარად გარდა იმ კონკრეტული ადამიანებისა, სხვა სტუმრებისთვისაც ძალიან საინტერესო აღმოჩნდა და ამ ფორმატს აუცილებლად შევინარჩუნებთ აქედან გამომდინარე. დავსწრებს რაც შეეხება ზოგადად დავსწრება შეუძლია ნებისმიერ სურვალს დისკუსიამდე რამოდენიმე დღით ადრე საჯაროდ ჩვენს Facebook გვერდზე იდება სარეგისტრაციო ფორმა, უბრალოდ ადგილებია შეზღუდული და აქედან გამომდინარე დროულად უნდა მოხდეს დარეგისტრირება იმისთვის, რომ დასწრება შეძლოს ამა თუ იმ სტარტაპს. ანუ ეს ჯგუფები იცვლება, ხო? შესაბამისად, ანუ ერთ დისკუსია შეიძლება იყოს განსხვავებული ადამიანები და მეორეზე სხვა ადამიანები, მაგრამ შეზღუდული ალბათ არ ვართ, რომ 5-ს დავესწროთ ერთად ან. არა, ნამდვილად ამ ორ დისკუსიაზეც იყო ისეთი შემთხვევა, რომ ადამიანები განმეორებით მოვიდნენ გუშინ.
არანაირი შეზღუდვა ამასთან დაკავშირებით არ არის, უბრალოდ სავარაუდოდ სპიკერების მიხედვით შეიძლება აუდიტორია. მოგ თუ რამე გაინტერესებს Facebook-ს უნდა შეხვდეთ და იქ და უნდა გაიგო. ეხლა დანარჩენ სიახლეებსაც მიხედვით, ნიკა, აგრომიმართულებით გადაწყვიტა სტარტაპერმა კიდევ უფრო გააქტიურება, მიხედვით, რომ TBC-ის პროექტები ამ ნაწილშიც ჰქონდა და ბევრი სხვადასხვა მიმართულებით ისედაც იყო მხარდაჭერა გამოხატული. სიახლე რა შევიდა ამ ეტაპიდან? კი ბატონო, მოგახსენებთ. ანუ ქონდა და გვაქვს ეხლაც, ანუ სტარტაპ აგროსესხი, რომელიც მეშვეობითაც უკვე ძალიან დიდი დაფინანსება გაგაცემული, დაახლოებით 30 მილიონი ლარამდე და ეს არის დაფინანსება, როდესაც ადამიანები წყვიტავენ, რომ აგრომიმართულებით გრძელვადიან კულტურა გააკეთონ, გააშენონ ბაღები, გააშენონ ვენახები და ეხლა გავაკეთეთ ახალი პროდუქტი, რომელიც არის სტარტაპ აგროტურიზმის მხარდაჭერისთვის, ასე ვთქვათ. ეს ეხლა ორივეს პასუხობს. ერთი მხრივ პასუხობს აგრობიზნესის განვითარებას და მეორე მხრივ პასუხობს ტურისტების ნაკადს, რომელსაც ჭირდება რაღაც ესეთი განსხვავებული მიდგომა, რაც ძალიან პოპულარულია სხვაგანაც და ჩვენც რეალურად ამცირებს მოლოდინის რეჟიმს, როცა შეუძლია შემოსავალი მიიღოს აგროსფეროში და ერთი მხრივ მაგაცაც აკეთებს და მეორე მხრივ აბსოლუტურად სხვა მიმართულებას ფარავს, იმიტომ რომ ეხლა მაგალითად ამ პროდუქტისთვის თუ თქვენ გაქვთ პირველადი წარმოება, მაგალითად გაქვთ ვენახიან, გაქვთ რამე ბაღიან, გაქვთ მაგალითად არ ვიცი რაღაც საკალმახე მეურნეობა, ჩვენ შეგვიძლია ამ პროდუქტის ფარგლებში დაგიფინანსოთ პირველადი გადამუშავება და შემდგომ ამასთან ერთად დაგიფინანსოთ ისეთი ლოკაციის შექმნა, რომელიც მისაღები იქნება, ანუ ტურისტებისთვის მოიზიდავს მათ და რაღაც შეიძლება დასარჩენი ადგილიც გააკეთო, რამოდენიმე ოთახი მაგალითად სასტუმროს მიმართულებით და თლიანად შეკრა ისეთი პროექტი, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ ერთი მხრივ აგრომიმართულებით განვითარდე, მეორე მხრივ შენი აგრომიმართულება გააცნო ტურისტებს, მოიზიდო ისინი და ამ მიმართულებითაც მიიღო შემოსავალი. სტარტაპ რესტორანი, ანუ ამ ყველაფერი რამდენად მაშინ. აქ მხოლოდ ფინანსური კომპონენტი არის, თუ ტრადიცია გრძელდება ამ ნაწილშიც, როდესაც გადამზადება, მათ შორის შექმნა თლიანი გეგმის და ასე შემდეგ, ასევე თქვენი ჩართულობით ხდებოდა ხოლმე. კი, ბუნებრივია, ვეხმარებით, გვაქვს ამ მიმართულებით სხვადასხვა კონსულტაციები, ტრენინგები. ბუნებრივია, ამაშიც ვეხმარებით, ყავს ექსპერტები, რომლებიც უშუალოდ დაფინანსების პროექტშიც ეხმარებიან კლიენტებს, როგორ ჯობია, რომ გააკეთონ აძლევენ რჩევებს, რომ უკეთესი გამოვიდეს მათი ბიზნესის შემდგომ და ბუნებრივია, ამ მიმართულებითაც აბსოლუტურად იგივენაირად გრძელდება პროცესი. სტარტაპ რესტორნის პროექტი რას მოიცავს? სტარტაპ რესტორნის პროექტიც ერთ-ერთი გამოძახილი იყო იმ ყველაფრიდან, რაც გავაკეთეთ, იმიტომ რომ გვაქვს ჩვენ სტარტაპ სასტუმროს სესხი და როცა დავაკვირდით, რომ ძალიან დიდი მოთხოვნა იყო ამ მიმართულებით, შევხედეთ მიმართულებას, რომელიც ფარავს რესტორნის ბიზნესს და ვნახეთ, რომ არის განსაკუთრებით რეგიონებში ბევრი ისეთი ადგილი, სადაც ვახსნევინებ ჩვენ სასტუმროებს კლიენტებს, მაგრამ არ არის ესეთი ობიექტები, როგორი ხარისხისაც არის მაგალითად სასტუმროები და კვების ობიექტები საჭიროებს რაღაცა სიახლეს ამ მიმართულებით. გადავწყვიტეთ, რომ დაგვეფარა ეს სფერო და კონკრეტულად გამოგვეყო ესეთი პროდუქტი, როგორც სტარტაპ სასტუმრო გავაკეთეთ თავის დროზე, ესევე სტარტაპ რესტორანი. ამისთვის აუცილებელია, რომ გქონდეთ, პოზიციონირებდეთ რაღაცით განსხვავებულად, გქონდეთ კონკრეტული ნიშა დაჭერილი, ასე ვთქვათ, გაგაჩნდეთ გამოცდილება და ჩვენ მზად ვართ, რომ როგორც სხვა პროდუქტებში, აქაც დავეხმაროთ, დავაფინანსოთ ისეთი ბიზნესები, რომლებიც აპირებენ ამ სფეროში შესვლას. ეხლა ორი კვირა თუ 10 დღეა უბრალოდ ეს დავაანონსეთ და ერთი სესხი გავიცით უკვე, ასე ვთქვათ, ერთი სტარტაპ რესტორნის იდეა დავაფინანსეთ და ფიქრობთ, რომ ესეც ისეთივე წარმატებული იქნება, როგორც სხვა პროდუქტები. ფაქტი, ამ წლებში სტარტაპერმა დაიწყო ძალიან მცირე ვიწრო სეგმენტით და ძალიან გაფართოვდა, მაგრამ ნიშნავს თუ არა ამ კომპონენტების შემოსვლა, რაზეც ახლა ვსაუბრობთ, მიუხედავად იმისა, რომ ნაწილი მათგანი იდეურად ისედაც იყო, მაგრამ ეხლა სრულიად ახალი, თქვათ, შესაძლებლობები გაჩნდა, რომ სტარტაპერმა ერთგვარად შეიცვალა მიმართულება და შეიძლება მისი კონცეფცია იყოს გადახედილი ამ ყველაფრის გათვალისწინებით. მათ შორის საუბრობ იქნება, თუ ეს არის ერთიანი კომპლექტი, რომელიც ნებისმიერი სფეროს მიმართულებით სტარტაპში დასაქმებულ ადამიანს, სტარტაპის შემქმნელს მისცემს უკვე ყველაფერს სტარტაპერის ფარგლებში. ისეთ რა არის, კონცეფცია ესე არ შეცვლილა, ჩვენ ვაკვირდებით პროცესს, რა მიდის, რა ხდება აქტუალური, რა ხდება საჭირო, რომ უკეთესად დავფაროთ სტარტაპერების სეგმენტი და არა მხოლოდ სტარტაპერების სეგმენტი, ზოგადად სეგმენტი, რომელსაც უნდა რომ
დასაქმებულის პოზიციიდან თვითონ გახდეს თვითდასაქმებული და თვითონ აკეთოს რაღაც ბიზნესი, შესაბამისად, აქედან გამომდინარე ვამატებთ მოკლედ ამ მიმართულებას, როგორც არასასესხო ნაწილში, ისე ანუ პროდუქტების მიმართულებით, რომელიც უშუალოდ სესხებს ფარავს. ანუ ვაკვირდებით რაღაც პროცესს, ხვდებით რომელი მიმართულება საჭიროებს ფინანსურ მხარდაჭერას მაგალითად და ვცდილობთ რომ ამ მიმართულებით რაღაც პროდუქტი შევქმნათ. ეხლაც მუშაობთ. სამომავლო გეგმებშიც ესეთი გამოხმაურების ბუნებრივი ჩვენც ვითარდებით, ანუ სტარტაპერიც ჯერ კიდევ ალბათ მაინც სტარტაპია, ვითარდება. ბევრი ახალი მიმართულებები ახლა აქაც რაზეც ვისაუბრეთ და კიდევ რაზეც ვფიქრობთ, ყველაფერი ემატება და შესაბამისად ეხლაც მუშაობთ რაღაც პროდუქტებზე, მათ შორის სასესხო პროდუქტებზეც, რომელიც გვინდა რომ გქონდეს და ვფიქრობთ რომ ამითაც დავფარავთ ძალიან საინტერესო თემებს. ერთ-ერთი არის ტექნოლოგიური მიმართულება, რომელზეც მუშაობთ ახლა ძალიან აქტიურად, იმიტომ რომ ანუ ყველა მიმართულებით საჭიროა რომ გქონდეს ეგეთი პროდუქტი, რომელიც ამ მიმართულების კლიენტებს და ვისაც ამის გამოცდილება აქვს და განათლება აქვს, იმად დაფარავს და მოემსახურება და მიცემს საშუალებას, რომ ფინანსური მხარდაჭერა მიიღონ, მუშაობთ ამაზე და იმედი გვაქვს, რომ ძალიან მალე ეს პროდუქტი დაემატება ჩვენს ძალიან მრავალფეროვან უკვე არჩევანს. ჯამში რამდენი პროდუქტია სულ ახლა? ჯამში თავი ანუ გვაქვს სტარტაპ სესხი, რომელიც ფარავს ზოგადად ყველანაირ ბიზნესს გარდა ვაჭრობისა. გვაქვს სტარტაპ აგროსესხი, გვაქვს სტარტაპ სასტუმრო სესხი და ეხლა დავამატეთ ეს ორი პროდუქტი, სტარტაპ აგროტურიზმი და სტარტაპ რესტორანი. და ეს შემონათვალი გაიზრდება, როგორც მოვისმენთ. ფიქრობთ რომ გავუძნით აუცილებლად. კი, მუშაობთ მაგ მიმართულებით ძალიან აქტიურად. ან შემდეგ შეხვედრა როდის არის? დისკუსიების ოქტომბრის შუა რიცხვებში იქნება. ეს იქნება ყოველთვიური ღონისძიება და დაახლოებით აი ამ დროს გუშინ. დანარჩენს Facebook-ზე ნახეთ. დანარჩენს Facebook-ზე ნახეთ. წარმატებას გისურვებთ და სიახლეებს ველოდებით, მithumetes გარკვეული სიგნალები რა შეიძლება იყოს, შეიძლება რომ დაინტერესებულ ადამიანმა ამოკრიბოს კიდეც ამ ეთერიდან. მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად. ყოველთვის საინტერესოა ხოლმე და ის ვარაუდი რომ რაღაც სიახლეები იქნება ან გაიზრდება, მე დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ თქვენ აუცილებლად გექნებათ სიახლეები, იმიტომ რომ ამ წლების განმავლობაში მივხვდით რომ ყოველ სეზონზე და ეტაპობრივად ეს მუდმივად მზარდი პროექტი არის. მადლობა კიდევ ერთხელ და ანა თოთიბაძე სტარტაპერის გუნდის წევრს და ნიკოლოზ ღვაბერიძეს ამავე გუნდის კიდევ ერთ წევრს მასპინძლობით საქმიანი ეთერში. მადლობა მათ და ჩვენ ახლა წინ სარეკლამო პაუზა გველოდება. შემდეგ უკვე ნინო ზამბახიძე გვიბრუნდება საქმიანი ეთერში. ზამბახიც დაგვიფრუნდა და ახალ ტელევიზიო სეზონს სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის პირველადი წარმოების სტანდარტით ხსნით. ქართული პირველადი მწარმოებლების დასახმარებლად საქართველოს ფერმერთა ასოციაცია მიუსედის მხარდაჭერით პროექტ ზრდას ფარგლებში სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის პირველადი წარმოების სტანდარტი გეოგაპი შეიმუშავა, რომელიც ადგილობრივ პირობებსა და კანონმდებლობაზეა მორგებული. გეოგაპის სერტიფიკატის პირველი მფლობელი ჰერბია გახდა. რატომ უნდა აერჩიონ კომპანიებმა ქართული სერტიფიკატი და რაში დაეხმარება მათ ამ სტანდარტის ნიშანი? ამაზე უნდა ვისაუბროთ ნინოსთან ერთად.
საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე დღეს ზურაბ ჯანელიძეს, ჰერბიას დაფუძნებელს და ილია კუნჭულიას გეოგაპის სერტიფიკატის სპეციალისტს მასპინძლობს. მოგესალმებით ნინო. მიხარია რომ დაგვიბრუნდი ახლა სატელევიზიო. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. ვფიქრობ რომ საინტერესო სეზონს გავხსნით, ძალიან ბევრი საინტერესო ამბით დაუბრუნდებით ჩვენ მაყურებელს, მაგრამ ყოველთვის საუბრობთ იმაზე, რომ დღეს გამოწვევა ქვეყანაში არის ხარისხიანი პროდუქტი. თქვენ იცით რომ უფრო და უფრო მეტი ტურისტი ჩამოდის საქართველოში, უფრო მეტი და მეტი ადამიანი ადგილობრივი მომხმარებელი ითხოვს ხარისხიან პროდუქტს, რომელიც ერთგვარად დეფიციტია ჩვენ ქვეყანაში. რა მნიშვნელობა აქვს ადგილობრივ სტანდარტს? ამაზე დეტალურად ვისაუბრებ, თუმცა უნდა აღვნიშნო, რომ ბატონი ზურაბ ჯანელიძე იყო ყოველთვის პიონერი სტანდარტების დანერგვაში. მე არ მახსენდება არც ერთი სტანდარტი დაწყებული გლობალ გაპიდან დამთავრებული ჰასპის სტანდარტით, რომ მას არ გააჩნდეს და მის მეურნეობას რაც ასევე მას ექსპორტზე ძალიან უწყობდა ხელს, თუმცა მნიშვნელოვანია ადგილობრივი ბაზარი და ის მომხმარებელი, რომელმაც მისი პროდუქტი უნდა შეიძინოს და ადგილობრივი სტანდარტი უნდა დააკმაყოფილოს. ბატონო ზურაბ, ურმეცი მადლობა. ეთერში მობრძანებისთვის ჩვენ წლები ერთმანეთს ვიცნობთ, მაგრამ პირველად ხართ ჩემთან ეთერში, მაგრამ არა საქმიანი დილის ეთერში. პირველი შეკითხვა მაქვს თქვენთან, რამდენად მნიშვნელოვანია რომ თქვენ საწარმოში იყოს სტანდარტი, რამდენად მნიშვნელოვანია ეს მომხმარებლისთვის და რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის როგორც ერთ-ერთი მსხვილი ფერმერისთვის? მოგესალმებით, მივესალმები დილის მსმენელებს, ვინც გვიყურებს. სტანდარტი როგორც ასეთი, იმიტომ ქვია სტანდარტი, რომ რაღაცას უნდა ვემორჩილებოდეთ, ხო? საქართველოში თუ კი ჩვენ შევძლებთ იმას, რომ ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს ოჯახებს მივაწოდოთ წესიერად მომზადებული პროდუქტი, ეს უკვე სტანდარტი არის. ეხლა სტანდარტებს გააჩნია რა მიდგომები გვექნება. ჩვენ 10 წლის წინ დავიწყეთ ამაზე ფიქრი, ცოტა ადრეც კიდე, როცა მივხვდით იმას, რომ ევროპაში, ამერიკაში აზიის განვითარებულ ქვეყნებში ამბობდნენ იმას, რომ ჩვენ არ ვიყიდით ისეთ პროდუქციას, რომელიც შიც გარანტიები არ გვექნება, რომ აქ თავში პრობლემები იქნება. ესე იგი, ჩვენს შვილებს, ჩვენს ოჯახებს მივაწოდეთ წესიერად მომზადებულ და მოწყობილ პროდუქციას, ხო, მომზადებულ პროდუქციას. აი აქ მენტალობაში თავის დროზე საქართველოში მენტალურად არავინ არ ფიქრობდა ამას თავის დროზე და ზოგჯერ გიჟებსაც კი გვიწოდებდნენ, როცა ამ თემებზე ვლაპარაკობდით, ისეთ სამსახურებში და ისეთ უწყებებში, სადაც ევალებოდათ კიდეც ამ თემებზე მუშაობა. მივედით იქამდე, რომ 10 წლის წინ დავნერგეთ კომპანიაში ეს მაშინ ევროგაპი ერქვა, მერე გლობალ კაპის სახელით იქნა წოდებული და შეიძლება ითქვას, სანამ ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი ხელშეკრულების თემებზე იქნებოდა ლაპარაკი, ჩვენ მაშინაც კი ვცდილობდით პროდუქციის გატანას, მანამდეც კი ვცდილობდით პროდუქციის გატანას ევროპაში და იმდენად დიდი ინტერესი გამოიჩინა ჩვენმა პროდუქტმა, ქართულმა პროდუქტმა, მისი გემურთვისებები ყველასთვის ცნობილი იყო. მისი ვიზუალი ყველასთვის ცნობილი იყო. უბრალოდ არ გაგვეშთა დოკუმენტი, რითაც ჩვენ დავამტკიცებდით ევროპელებს და მსოფლიოს, რომ ჩვენი პროდუქტი იყო ღირსეული პროდუქტი და კონკურენტუნარიანი იქნებოდა იმ პროდუქტებისა, როგორც ამზადებდნენ ამას ჰოლანდიელები, ებრაელები ამზადებდნენ და სხვა მოწინავე ქვეყნები. აი მაშინ გაგვიჩნდა ჩვენ ესეთი განწყობა, პროტესტის განწყობა, რომ რატომ ჩვენ არა, თუ კი ებრაელი, თუ კი გერმანელი, თუ კი ამერიკელი და ასე შემდეგ და გაგვარწმუნა ჩვენმა ესეთმა დაჯინებულმა ქმედებებმა ის, რომ ეს აუცილებელი იყო. აუცილებელი იყო ეს ევროპისათვის, მაგრამ აქ გამოიკვეთა კიდევ ერთი საინტერესო აზრი. ჩემი შვილები, რომლებიც ერთი ამერიკაში სწავლობდა, მეორე კიდე ევროპაში და სოფლის მეურნეობის მენეჯმენტის მიმართულებაზე გვინდოდა აგვეგო ჩვენი ხვალინდელი დღე, ჩვენი კომპანიისა, მართლმუნებდნენ იმაში, რომ მოდი ქართველებსაც გაუკეთოთ ესეთი შეთავაზება, იქნებ მათთვისაც მისაღები იყოს. მე ცოტა სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი, იმიტომ რომ ქართველი დიასახლის, ქართველი მომხმარებელი მაინც აგრობაზართან იყო მიბმული და იმ პერიოდში განსაკუთრებით და სუპერმარკეტებთან და ქსელურ მარკეტებთან ურთიერთობა მეტნაკლებად რაღაც ისი არ ჩანდა, როგორც მე მეგონა. მაგრამ საბედნიეროდ თურმე ესე არ ყოფილა ქართველი მომხმარებელი, ქართველი დიასახლისი განსაკუთრებულად მოთხოვნი ყოფილა ასეთი ხარისხიანი პროდუქტისადმი, რაც ბოლო წლებმა ძალიან კარგად დაგვარწმუნა და ჩვენ ქართულ ბაზარზე პრაქტიკულად ყოველწლიურად ვაორმაგებთ გაყიდვებს. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი მეურნეობა იზრდება. ჩვენზე მიბმული პარტნიორი ფერმერები ჩვენ ასე ვეძახით მას, რომლებიც ჩვენივე წესით მუშაობენ, მაგრამ ჯერ მათ არ გააჩნიათ ეს სტანდარტები, ეს ჰასპი და ეს გლობალ გეპი და ფიქრობთ ზუსტად აი ამ დროს თქვენი არის ალბათ კი არა ვიცი ეს ინიციატივა, რომ
დანერგილი იყო საქართველოში შედარებით იოლად ფინანსურად იოლად ხელმისაწვდომი სტანდარტი, რომელსაც გეოგაპი ქვია. მე როცა წავიკითხე და როცა ფერმერთა ასოციაციაში საკითხები იხილებოდა, თავისთავად როგორც წევს მევალებოდა კიდე ჩემი აზრი გამომეხატა და თავშივე ვიყავი განწყობილი, რომ ამ სტანდარტის პირველი მფლობელი უნდა ყოფილიყავით ჩვენ. და რატომ? იმიტომ რომ ერთი რომ გლობალ გაპის შემდეგ რთული არ იქნებოდა ამ სტანდარტის მიღება და დარწმუნებული მინდოდა ყოფილიყავ იმაში, რაოდენ საინტერესო შეიძლება გახდეს ეს ფერმერებისათვის. რაოდენ მნიშვნელოვანი იქნება ეს ფერმერისათვის, რომ მან კიდევ ერთი ნაბიჯი გაადგა ამის შემდეგ და აი ევროპული ბაზრისათვის გლობალ გაპი და სხვა სტანდარტები, რომლებიც მოთხოვნადი არის ამ ბაზრებზე, შეხვდნენ მომზადებულები. მე თქვენ გარწმუნებთ, ვარწმუნებ ჩვენს მოხმარებელს, ყველას მოსახლეობას, რომ თუ კი ამ სტანდარტს დანერგავს, აი ერთი ნაბიჯიც არ არის იქამდე, რომ გლობალ გაპის სტანდარტი მიიღოს. მე როცა გავიარე თქვენი სპეციალისტების მხრიდან მონიტორინგები რამოდენიმე თეორიული ნაწილიც და პრაქტიკული ნაწილიც, დავწუნდი იმაში, რომ მხოლოდ ერთი რაღაც აკლდა სიმულაციური ტესტების რამოდენიმეზე ჩატარება. აი ამ პროცესს, თორე დანარჩენი ყველაფერი ზუსტად ისე იყო, როგორც ამას აკეთებენ ინგლისელები, სტანდარტიზაციის პროცესს, როგორც ამას აკეთებენ ესპანელები და მოწინავე ქვეყნები, სადაც სტანდარტიზაცია ხდება. ამით რის თქმა მინდა, აი ამ სტანდარტს ვინც კი მიიღებს, შეიძლება ეთქვას, რომ ის გამზადებული ევროპული პროდუქტის მფლობელი იქნება უკვე. ამიტომ არის მნიშვნელოვანი ამ გეოგაპის დანერგვა ჩემის აზრით და ამიტომ ვუჭერ მეც ამას მხარს, რომ ჩემს პარტნიორ ფერმერებთან, რომლებიც ცოტანი არ არიან, პირველ რიგში მოხერხდეს ამ სტანდარტის დანერგვა და მე ჩვენ კიდევ დავეხმარებთ იმაში, რომ საერთაშორისო სტანდარტების დაენერგოს მას მეურნეობებში. მადლობა ბატონ ზურა. ილია, შენთან გადმოვალ შეკითხვით, ალბათ უფრო კარგი იქნება მაყურებელს ცოტა უფრო დეტალურად აუხსნათ გეოგაპის სტანდარტის ზოგადად არსი, რას გულისხმობს, რამდენად მარტივია, იმიტომ რომ როგორც ბატონმა ზურაბმა ბრძანა, ერთი საფეხური არის დარჩენილი გლობალ გაპამდე, ძალიან ნახევარი საფეხური და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ჩვენმა ფერმერებმა გაითავისონ, იმიტომ რომ მომხმარებელი, რომელიც საკმაოდ ძვირს იხდის დღეს პროდუქტში, უნდა იყოს დარწმუნებული, ეს არის ხარისხიანი. გამარჯობა, გეოგაპი თავისი არსით არის ეკონომიური ინოვაცია, რაც ნიშნავს იმას, რომ განვითარებული ქვეყნიდან ბიზნეს მოდელი ავიღეთ და გადმოვიტანეთ და მოვარგეთ საქართველოს პირობებზე, ოღონდ ისე, რომ ვიყენებთ სრულიად ადგილობრივ რესურსებს, ადგილობრივ შესაძლებლობებს და ამის თავარი არსი მდგომარეობს იმაში, რომ ეს აიაფებს პროცესებს. ანუ ქართველი ფერმერებისთვის ბევრად უფრო იაფი ხდება გეოგაპის სტანდარტის დანერგვა და სერტიფიცირების გავლა, ვიდრე ეს იქნებოდა გლობალ გაპის შემთხვევაში. ამას რატო აქვს დიდი მნიშვნელობა? იმიტომ რომ ზოგადად ეს სერტიფიცირება და ზოგადად ხარისხის ინფრასტრუქტურა მთელ მსოფლიოში ძალიან ძვირიანი პროცესია, ერთ-ერთი ყველაზე მაღალგანვითარებული და მოწინავე, რასაც მოაქვს ბევრი ინოვაცია თავის მხრივ და ზუსტად ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება გვალვალდებულებს, რომ ჩვენი კანონების ჰარმონიზაცია მოახდინოს მათ რეგულაციებთან, რაც ჩვენი ფერმერებისთვის ეტაპობრივად ძალიან გაართულებს ამ ყველაფრის დაწევას, ასე ვთქვათ. როგორც ბატონმა ზურაბმა ბრძანა, მაგალითად ჰოლანდიაში ხილისა და ბოსტნეულის 80% იყიდება ზუსტად ქსელურ მარკეტებში. ჩვენთან ეს რიცხვი ალბათ 5%-იც არ იქნება, როგორც ისიც მაგალითად თბილისში უბნის მაღაზიებში იყიდება ყველაფერი ან ბაზრობებზე ასე შემდეგ, რაც ძალიან დიდი გამოწვევების მქონე არის სერტიფიკატისთვის, რათა დავიცვათ ჩვენი პროდუქცია. თავად როგორც ვთქვით, გეოგაპიდან გლობალ გაპამდე არის ერთი ნაბიჯი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რაიმე კომპრომისი გავაკეთეთ სურსათის უნებლობაზე, ანუ სურსათის უნებლობის მხრივ გლობალ გაპი და გეოგაპი არის ფაქტიურად ერთ დონეზე. ის რამაც გაამარტივა გეოგაპი ფერმერებისთვის არის სხვა ფაქტორები, დოკუმენტაციის წარმოების შემცირება და ასე შემდეგ. მაგრამ ამის და მიუხედავად ის ფერმერი, ვინც დანერგავს გეოგაპს, ძალიან მარტივად შეძლებს, რომ აიღოს გლობალ გაპის სერტიფიკატი, თუ მას ექნება ამის ფინანსური საშუალება. ბატონ ზურაბმა ბრძანა სიმულაციასთან დაკავშირებით, რომ ძალიან საინტერესო იქნება თუ იქნება სიმულაცია. მე როგორც ვიცი, ძალიან მალე ჩაეშვება თამაში, რომელიც გეოგაპის სტანდარტს სწორედ ასწავლის თამაშით, როგორ აწარმოონ ხარისხიანი პროდუქტი. ამასთან დაკავშირებით რა მოსამზადებელი სამუშაოები გაიარეთ და როდის იქნება შესაძლებელი უკვე ეს თამაშიც ჩაეშვას, რომ დაწყებული
პატარა ბავშვიდან დამთავრებული ასაკოვანმა ადამიანმა თამაშით ისწავლოს სტანდარტი. დიახ, ძალიან საინტერესო პროექტი არის, ესეც USAID-ის დასტაფინანსებით განხორციელდა. თამაში უკვე გამოქვეყნებულია Play Store-ზე, ანუ Android-ის მომხმარებლებს შეუძლიათ გადმოწერვა, მაგრამ ეს არის ბეტა ტესტირების რეჟიმში და მოუწოდებ ყველა დაინტერესებულ ადამიანს, ფერმერებს, მათი ოჯახის წევრებს, ახალგაზრდებს, ბავშვებს, რომ გადმოწერონ ეს და ითამაშონ და გამოგვიგზავნონ თავისი შეფასება ამასთან დაკავშირებით, რათა გავაუმჯობესოთ. ამის გარდა ჩვენ ფერმერთა ასოციაციაში კიდევ გეგმავთ ერთ პროექტს, არის იდეა, რომ თვითონ სერტიფიცირების პროცესი მიებას ბლოკჩეინ ტექნოლოგიებს. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ყველა გადახდილი ფული სერტიფიცირებაში და ყველა პროდუქტი QR კოდების საშუალებით იქნება მიკვლევადი, მათ შორის თვითონ გეოგაპის სერტიფიკატიც და ამის გაყალბება პრაქტიკულად იქნება შეუძლებელი. თანაც ეს არის ყველაზე დაცული სისტემა, ყველაზე გამჭვირვალე სისტემა და ამ იდეის განხორციელებაზეც ვაპირებთ, რომ დავიწყოთ მუშაობა უახლოეს მომავალში. ეგეთ ცოტა რო ავხსნა და მე ბატონ ზურაბთან გადავალ ისევ შეკითხვით, ანუ QR კოდის სკანირების შემდეგ უკვე ეწოდინება მომხმარებელს ვინ არის მწარმოებელი და მისი პროდუქტი იქნება აბსოლუტურად მიკვლევადი. ჩვენ ფერმერთა ასოციაციამ შეიმუშავა აპლიკაცია აგრონავტი, რომელსაც უკვე დაემატა სერტიფიცირების ფუნქციონალი, რაც ძალიან ამარტივებს ფერმერისთვის იგივე ჩანაწერების წარმოებას, იგივე მავნებელთან ინტეგრირებული მართვის წესების დაცვას ასე შემდეგ. უკვე არის ეს აპლიკაცია მომხმარებლებისთვის ხელმისაწვდომი და ამ აპლიკაციაში სერტიფიცირების ნაწილში დაემატება QR კოდის სკანერი, რომელიც ეს დაასკანერებს QR კოდებს, რაც იქნება თვითონ პროდუქტზე, სერტიფიკატზე და ასე შემდეგ. ანუ ეს იქნება ვალიდაცია ფერმერთა ასოციაციის მხრიდან, რომ ეს პროცესები არის ნამდვილად გავლილი ყველაფერი წესების დაცვით. ბატონო ზურაბ, თქვენთან მაქვს ესეთი შეკითხვა. რამხელა ფართობზე გაქვთ და რატო გეკითხებით ამას? ხშირად მოდიან ადამიანები, ვისაც უნდათ სოფლის მეურნეობაში ინვესტირება და იქიდან გამომდინარე მოგეხსენებათ ჩემზე უკეთ, რომ განათლების სერიოზული პრობლემა გვაქვს და კვალიფიციური კადრების ძალიან დიდი დეფიციტი აქვს ჩვენ ქვეყანას სამწუხაროდ. პირველი შეკითხვა, რასაც სვავენ, არის რომ არის თუ არა სწორი რომ გავაკეთოთ სასათბურე მეურნეობა, რა პროდუქტი უნდა ვაწარმოოთ და რა ფართობზე. ეს კითხვა რომ მოვდიოდი, მაშინაც კი დამისვეს, დამირეკეს და მკითხეს, რომ აი ხო არა გაქვთ ინფორმაცია. ძალიან რთულია რეცეპტის მიცემა ადამიანებისთვის, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც კვალიფიციური კადრები, აგრონომები, მათ შორის ვეტერინარები ქვეყანას ძალიან მწირი ყავს. თქვენ რა ფართობზე გაქვთ და თვლით თუ არა რომ ეს არის მომგებიანი ბიზნესი და ახალგაზრდას, რომელსაც უნდა სოფლის მეურნეობაში და ჩვენ წინა გამოსვლელები ამბობდნენ და საუბრობდნენ, უკვე დაიწყე თამაში, ხო? საუბრობდნენ იმაზე, რომ არის სესხეები სტარტაპერებისთვის, სოფლის მეურნეობაში, აგროსესხი, ღირს თუ არა ფერმერობა, ღირს თუ არა, ასე ვთქვათ, ფულის ინვესტირება სოფლის მეურნეობაში, მიუხედავად ბევრი გამოწვევებისა და განსაკუთრებით იმ ნაწილში, სადაც თქვენ ოპერირებთ. სასათბურე მეურნეობაში. ესე იგი, მშვენიერი კითხვაა, მაგრამ თქვენც უკეთესად კარგად გაცემდით ამ კითხვის პასუხს, იმიტომ რომ თქვენს გარკვეული გამოცდილება გაქვთ ფერმერული საქმიანობის. ფერმერიდან უფრო კარგი მოსასმენია. რა თქმა უნდა, საინტერესო თემა. მე პირდაპირ ვიტყოდი, რომ თუ კი ადამიანი მოინდომებს და აქვს სურვილი სოფლის მეურნეობაში საქმიანობის, თვითონ უნდა იყოს ჩართული დისტანციურად სოფლის მეურნეობის მართვა არ შეიძლება. რასაც ჩვენ ვლაპარაკობდით. ხელშეწყობა გვაქვს ყველა კუთხით, სახელმწიფო ხელს გვიწყობს, უამრავი პროექტები არსებობს, საინტერესო პროექტები. ევროკავშირი და სხვა მიმართულებები ხელს გვიწყობენ, აი მე ქვეყანაში იმდენი რაღაც არსებობს, მეც თვითონ ვეღარ პოულობ ყველას ერთად, დრო არ მაქვს იმდენი, რომ რაღაცას თავი მოუყარო და უთხრა ფერმერებს, იგივე ჩვენს პარტნიორ ფერმერებს, იგივე ზოგადად ადამიანებს, რომ ვინც ამაზე ფიქრობს, თუ კი მას სურვილი აქვს სოფელში ყოფნის, სოფელში საქმიანობის, აუცილებლად უნდა დაიწყონ ამის კეთება, იმიტომ რომ ჯერ კიდე ძალიან ბევრი თავისუფალი ადგილები არის სოფლის მეურნეობაში, ძალიან ბევრი. 5% არ არის მე მგონი დაკავებული ტექნოლოგიებით, წესიერი ქმედებებით და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ღია, თავისუფალია. ამიტომ ადამიანი, რომელიც გადაწყვეტს სოფლის მეურნეობაში კეთებას ამ საქმისას, უნდა გაწეროს ეგ ყველაფერი და შიგ აუცილებლად ყველა კომპონენტში ეს იქნება გრანტის კომპონენტი თუ სხვა კომპონენტები, რასაც სახელმწიფო ეხმარება ფერმერს, აუცილებლად უნდა ჩაიდოს შიგ სერტიფიკატები, სავალდებულო სერტიფიკატები, ეს აუცილებლად უნდა იყოს. სხვა შემთხვევაში ნაწილობრივ გაკეთებული საქმეა ეგა და მეორეს მხრივ ვადასტურებთ და ხმამაღლა შემიძლია თქვა, რომ გადაყრილი ფული არის.
იმიტომ რომ მენტალობა სოფელში და სოფლის მეურნეობაში არ არსებობდა არასოდეს რომ სერტიფიცირება რაოდენ აუცილებელი უნდა ყოფილიყო საბოლოო პროდუქტისათვის. იმიტომ რომ რატომ ინგლისელი ბავშვი უნდა იყოს დაზღვეული, რატომ ფრანგი უნდა იყოს დაზღვეული, რატომ უნდა იყოს სხვები რატომ მოთხოვნადი რატომ უნდა იყოს სერტიფიკატი ასეთნაირად. ალბათ ეს კითხვა გავაჩინოთ. აუცილებელია, ხო? და ამ დროს ჩვენი ოჯახები ამაზე არ ფიქრობდა, დღემდე არ ფიქრობდა და კიდევ ერთხელ იმდენად მოთხოვნადი ხდება ჩვენი დიასახლისებისაგან უკვე ისეთი კითხვები შემოდის, როგორც თქვენ ღებულობთ კითხვებს, ისე ღებულობთ ჩვენ კითხვებს საინტერესო კითხვები მოდის. აი დილის 6 საათზე და გირეკავს კანთენიისას ქალი ტელეფონზე და ქალბატონი დიასახლის და გეუბნება დილის 6 საათზე. იცით? იმიტომ რომ ისე თქვენ აღძინავთ მაგას. რეკავს და გეკითხება, აი სად შემილია შევიძინო მაგალითისათვის პიტნა. რატო ხვალ დილით უნდა წავიდე სამსახურში 9 საათზე და რომელ ქსელურ მარკეტში იქნება, იმიტომ იგრედიენტად მისაჭიროება პიტნა. და უპასუხო და უნდა მიუნიშნო, ხო? და ის პიტნა შეიძლება აგერ დეზერტირების ბაზარზე გდებს, მაგრამ არ მიდის უკვე იქამდე, რომ დარწმუნებული არ არის ეს ხარისხიანია თუ არა. ეხლა კითხვა რატომ უნდა დაიწყოს და რაზე უნდა დაიწყოს? ჩვენ როცა ამაზე ფიქრობდით, ხო, ფიქრობდით იმაზე თავის დროზე, როცა ამ თემებს უყრდით თავს სერტიფიცირების ევროგაპის საკითხებს, საქართველოში არ არსებობდა არავითარი, არც სახელმწიფოს ჰქონდა, არც არავითარი საკონსულტაციო კომპანია არ იყო, რომ სადმე გვეკითხა. მივადებით ესპანეთს. ესპანეთში ახლა ურთიერთობა ახლა იმ ქვეყანაში წარმოვიდგინეთ, ეს ხდება 2006 წელში, 7 წელში რაოდენ ცუდი სიტუაცია არის. არავითარი ფართობი არ გაგვაჩნია, მხოლოდ გლეხური მეურნეობების ფართობები როგორც იყო, აი საკარმიდამო მიწის ნაკვეთებში 1000-2000 კვადრატული მეტრი. მივხვდით იმას, რომ ეს ვერ მოგცემდა რაღაც კლიმატის შეცვლაში რაიმე საფუძვლებს. ამიტომ აუცილებელი იყო რაღაც მოცულობით ფართობზე და სადღაც 10 ჰექტარიანი ფართობი შევისყიდეთ ჩვენ და გავაშენეთ პირველი სათბური ჰექტარ ნახევარი 2 ჰექტარამდე იყო. აი ამ 2 ჰექტარზე განვათავს ეს გავაკეთეთ ეს სტანდარტები ყველაფერი და 2009 წელს უკვე ჩვენ გქონდა გლობალ გაპის სტანდარტი. მე მგონი კიდევ ბევრი მოგბაძავთ ამ მიმართულებით და ძალიან ბევრი ქართული საწარმო იქნება თუ სოფლის მეურნეობის მიმართულებით სხვა დარგის წარმომადგენელი, რომელიც პირველ რიგში გეოგაპის სტანდარტს დააკმაყოფილებს და შემდეგ უკვე სხვა საერთაშორისო სტანდარტებითაც იქნებიან აღჭურვილობა იმისათვის, რომ მარტივად გაიტანონ ექსპორტზე პროდუქტი. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. სამცხარო ჩვენ დრო ამოიწურა. მადლობა ნინო ძალიან. პირობას ვიძლევი, რომ კიდე მოვიწევ უფრო დეტალურად საუბრობთ, თან გასაკეთებელი გვექნება უკვე სიმულაცია, ბექა ძალიან დაკავდა და მგონია რომ ისწავლის და თვითონაც გააკეთებს საწყურს, სტარტაპერის სესხს აიღებს და მე გააკეთებს. ბექა ნახევარკაში ამზადებს მეურნეობას, მაგრამ ჩვენ ვზადავთ ყოველგვარი კონსულტაციისათვის. ჩვენი ღია კომპანია არის. გაჭაში რო აითვისებ ბექა საკარმიდამო ტერიტორიას, მე შენც რესპონდენტად მოგიწევთ. იქამდე დღეს მას საქმის კურსის ეთერებში უნდა დაელოდოთ საინტერესო სიახლეები და დღეს მნიშვნელოვანი ამბებით. მადლობა ნინო ზაფახიძე, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე, სურაბ ჯანელიძეს, ჰერბიას დამფუძნებელს და ელია კუნჭულიას გეოგაპის სერტიფიკატის სპეციალისტს მასპინძლობდა. ნინო შემდეგ ოთხშაბათს შევხვდებით. წინ გელოდებათ მუდმივად განახლებული ამბები BM-ზე და ბედნიერ დღეს გისურვებთ.